წავიგდო 21 წელიწადზე თერენთავი. ხლა სამსემით მოკლე ქვია მიმოხილვით, ჩვენ ვიცით ეს რა პერიოდია. ხო იაკობის იგი ბაქსეულია სახლიდან გარბი 77 წლის ასაკში გითხარით, გამიდის უკვე 20 წელი და 21 თავი აღწერს სწორედ იმ საოცარი თავი არის ეგა, ცოტა კომიკური თუ არა ესეთი არა ქრისტიანული რწმენით ან ღვთაებრივი რწმენით თუ არ შეიკითხავთ ამ თავს, ცოტა პაროდიის ფორმას დაიტოვებთ. იცით რომ რაღაცა ეჯიბრებიან ერთმანეთს ქალები ბავშვების გაჩენაში, ხან ერთი ქალი უნება მეორეს და დამითმე ქმარი, ხანი შვილი მოიტანს მანდრაგორის რაღაცა იმეებს და აი ეგრეთ საოცარი შეჯიბრი არის შვილების გაჩენაში აქა. ერთს არ უჩდება თავის მოახლეს დაუწვენს, მერე იგივეს აკეთებს მეორე. მთელი თავი ეს არის და რაღაცა გაუჩნდები, რა უნდა ამ თავს, რა უნდა ბიბლიაში. ვინ შეიტანა ეგა და რა არის და რა გაკვეთილი უნდა ავიღოთ ამ 21 თავიდან, 21 თავიდან? ძალიან პროზაული თავია, ძალიან პაროდიებული თავია. საერთოდ რა კავშირი აქვს ამას ღმერთთან, ამ ოჯახის ისტორიას და თუ მოვწყვიტავთ ამას ზოგადად იმ ფონს, რა ფონზეც ვითარდება ეს და კერძოდ იაკობის დაბადება, საიდან წამოვიდა, საით გაიქცა, ვისთან წავიდა ეს ხარანია, ის ხარანი სადაც ურიდან გამოსული აბრაამის ოჯახი ჩერდება ხარანში გარკვეული ხანით და ხარანი ვიცით ეს რა ერთგვარი დაბრკოლების ადგილი არის და მე იქიდან დაძრა. იგივე ხარანში ბრუნდება და ძალიან შორი მანძილი არის საიდანაც დაიძრა ჩრდილო აღმოსავლეთისაკენ თავის წინაპრებთან, წარმართებთან. ხაზგასმულია, რომ ლაბანის ოჯახის წარმართი ოჯახი არის და თავისებურ ღმერთებს ცემენ ისინი თაყვანს მისი შვილები ამ წარმართულ გარემოში არის. 20 წელი იაკობმა ამ ოჯახში გაატარა ბიძამისთან და ძიმე წლები იყო ეს მისი მამაძაღლობის, მოტყუების, ბევრჯერ პირობებ დაარღვია, ხელშეკრულები დადო ლაბანმა და დაარღვია ბიძამისმა. მოკლედ ყველაფერი იწუნია იაკობმა აქ გამრავდა. ცარიელი ტარიელი მიდის სახლიდან, აი არაფერი მას არ აქვს, მარტო გალუკილი კაცი გარბის 77 წლის ასაკში და 20 წელი, ესე იგი 97 წელსა უკვე იქიდან იბარგება და ისიც განათავისი ნებით, არამედ ღმერთის უკვე ნებით და ღმერთის ნაკურთხი იაკობი, რომელიც გამრავდა ოჯახით, შვილები, ცოლები, მონები, აკლემები, საქონელი უამრავი გარბის ლაბანიდან. უცნაურია, უკვე ლაბანს გაურბეს, ოჯახიდანაც გახსოვთ, ძმას გაურბეს, ეხლა ლაბანს გაურბეს და აი ასეთი ირონება ღმერთი რო არ შორდება. ზოგი იმედის და რწმენის მომცემია, რომ ასეთ კაცს ღმერთი როგორ დაყვება და რა კურთხევა აქვს ამისთან ამ კაცს და რასაც ის აკეთებს, მართლაც ღმერთის კურთხევით არის ლაბანმაც გამოცადა. თავის თავს ამ კაცის გაშვება არ უნდა. მაქსიმალურად უნდა გამოწოვოს ყველაფერი, დაიტოვოს თავის სახში, გრძნობს რომ მე ამ კაცთან ღმერთი არის და პირდაპირ იძახის ამას. როგორც აი გერარში ჩასული ის ვიცით ჩვენი სააკი და აბრაამი, რომ ამასთან ღმერთი არის და გაკურთხებს შენც მეც ვივსები და მართლაც ლაბანი პრაქტიკულად აზროვნებს და ბუნებრივი ასეთი კაცი არინა გაუშვა ხელიდან. მაგრამ ახლა ღმერთის გეგმაში ეს აღარ არის. ხო ლაბანი წარმართული ოჯახია, იზრდება იაკობის ოჯახი, აქ ყალიბდება უკვე ერთი კაციდან უკვე ეს 12 შტო, აი ისრაელისა, საიდანაც მთელი ერი გამოდის მერე. და აქ ვეცნობთ ჩვენ იმ 11 შვილს, მერე გზაში გაუჩნდება ერთი ბენიამინი და აი სახელებსაც ჩვენ გავეცანით და გავეცნობთ კიდე ამ თავში, ვინ იბადება, როგორ იბადება, ლია რამდენ ბავშვს აჩენს, მერე რახილი, რახილი კარხანს უშვილვარი და იმ ტრადიციის თანახმად ეს სამარცხვინო თითულებოდა ქალს რო საშუა დახშული და ფაქტურად თოლის ქმართან კონფლიქტი აქვს და ამის ნიადაგზე იაკობი გაბრაზებული ძახის, მე ხომ ღმერთი არა ვარ რომ ამ საკითხში მე დაგეხმარო და მიმართავს იმ ტრადიციით იმ სისულელეს, რაც თავის დროზე აბრაამმა და სარამ გაითამაშეს და ღმერთმა ეს არ მოიწონა. რახილს საშო არ აქვს დახშული, მაგრამ მაინც დააკვირდეთ, უცნაურია თავის მოსამსახურეს შეთავაზებს იაკობს, აქედან ჩდება ორი, შემდეგ იგივეს აკეთებს ლია, ორი ერთიდან, ორი მეორედან, ეს მოსამსახურეებიდან ფაქტურად 4 ცოლია და რაც ბიბლიაში არის მოწოდებული, ყველაფერს კი არიწონებს ღმერთი. ბიბლია ამით არის საინტერესო, რომ ყველაფერი მათ ჩაწერილია და არა ისე რომ ყველაფერი იწონებს ღმერთი. საინტერესოა ის რომ რას იწონებს ღმერთი? ისევე როგორც მაშინ აგარის ამბავი არ მოიწონა ღმერთმა, არც ამას იწონებს რაც ხდება აქა და ტრაგედიაც ამას მერე გაგრძელება ექნება საშინელი ამ ოჯახის ისტორიას რო გადავხედავთ ჩვენს გავყვებით ამას და მერე მთელი ერის ისტორიასაც ვეცნობთ უკვე 430 წლის შემდეგ, როდესაც ეგვიპტეში შედის 75 სულით და იქ გამრავლებულს, როცა იწყება წიგნი გამოსვლა, ბიბლიის მეორე წიგნი, ხედავთ ჩვენ უზარმაზარ არმიას და წინ მოუძღვის ღმერთი და მოსე. აი ეს აი ამით არის საინტერესო იაკობის ოჯახის გაცნობა, ისტორია და სახელების დამახსოვრება. შვილები, რომელიც უჩდება ლიას, რომელიც უჩდება რახილს, ასევე მოსამსახურეებიდან ბალასა და ზელფირუარი კიდე, აი ეს ორი შვილები ამათი
აიმ შტოში თავის როლს თამაშობენ და თვალყური უნდა ვადევნოთ, ვინ არის უფრო წარმოჩენილი აქ და საიდან გამოვა მერე მაცხოვარი იესო ქრისტე, ხომ? ჩვენ ვიცით, ლეას უფროსი შვილი რუბენი, მერე იყო სიმონი, ლევი და იუდა, ეს ოთხი, ხომ? ძალიან ძლიერი. ასეთი აქედან ორი მაინც გამორჩეული ლევიტელები, რომლის წარმომადგენელი არის აარონი, მოსე და იუდა მერე, ხომ? იუდადან უამრავი მეფეები და იუდა შტოდან გამოდის იესო ქრისტე ახალ აღთქმაში. ამით არის ეს საინტერესო და ამ კუთხით ვსაუბრობთ ჩვენ ამას. და 30-ე თავი თითქოს კომიკურიც არის, გაუგებარიც არის, რაღაცა კომიკურად ეს თავი წარმოდგენილი აქვს ბიბლიის ცინიკოსებს. ბიბლიას როგორც არიღებდნენ მოგესალმებით ყველა საუკუნეში, ავდა ბიბლიას თავისი მტრები და ერთ-ერთი იყო თქვა ლეო ტაქსილიც და აი ამ ადგილს როცა ის გადმოცემს ცინიკური იმეებით იძახის რა, რაღაცნაირად პაროდირებულად გადმოცემს ამას. და ამით უნდა ზიანი მიაყენოს ამას და მკითხველს შეუტანოს ეს წარმოდგენები, რომ ეს არის ყალბი და ტყუილი. ახლა ეს პრიმიტიული მიდგომაა. ახლა პრიმიტიულად თუ მიუდგებით ჩვენ, ბევრამეს ჩვენმად ვერ გავიგებთ. ეცადოთ ჩვენმად ღმერთის ხელი დავინახოთ და არა იმ მდგომარეობისა, რა მდგომარეობის ახლა ლაბანის ოჯახია და მაგ ოჯახში შესული ერთი კინკილა კაცი, რომლისმაც დაიწყო ცხოვრება 20 წელი და ისტორიაში შეყო თავი. როგორ გაუბედურებულია 14 წელი, როგორ მუშაობს, მე კიდე 6 წელი. ამასობაში იგი მრავლდება საქონლით, სიმდიდრით და მე იძულებულია გაიქცეს ბიძამისისგან. წავიკითხოთ ახლა ეს თავი 30-ე თავი და დავიმახსოვროთ თუ არა გაქვთ წაკითხული, გზადაგზა კიდე დაუბრუნდეთ. ალბათ გთხოვთ წავიკითხოთ 30-ე თავი. თავი 30-ე. დაინახა რახელმა, რომ შულს ვერ უჩენდა იაკობს და შეშურდა თავისი დისა. უთხრა იაკობს: მომეცი შვილები, თორე მოკვდები. განურისხდა რახელს იაკობი და უთხრა: ღმერთი ხომ არა ვარ, რომელიც მუცლის ნაყობს გიბრკოლებს? თქვა ქალმა: აჰა ბალა, ჩემი მხევალი, შედი მასთან და შობოს ჩემს მუხლებზე, რათა შვილიერი გავხდე მისგან. მისცა ბალა თავისი მხევალი ცოლად და შევიდა მასთან იაკობი. დაორსულდა ბალა და უშვა იაკობს ვაჟი. მაშინ თქვა რახელმა: გამსაჯა ღმერთმა და კიდევ შეისმინა ჩემი და მომცა ვაჟი, ამიტომ უწოდა მას სახელად დანი. კიდევ დაორსულდა ბალა რახელის მხევალი და უშვა იაკობს მეორე ვაჟი. თქვა რახელმა: ღვთიური შებმით შევები ჩემს დას და დავჯავნე კიდეც. დაარქვა სახელად ვაჟს ნაფთალი. დაინახა ლიამ, რომ შეუწყდა შვილიერება. აიღო და მისცა ზილფა თავისი მხევალი იაკობს ცოლად. უშვა ზილფამ ლიას მხევალმა იაკობს ვაჟი. თქვა ლიამ: ჩემ და ბედად და უწოდა ვაჟს სახელად გადი. უშვა ზილფამ ლიას მხევალმა იაკობს მეორე ვაჟი. თქვა ლიამ: ჩემ და ნეტარებად, რადგან ნეტარა ჩემ რაცხენ ქალები. უწოდა სახელად ვაჟს აშერი. გავიდა რეუბენი მკის დროს მინდორში და იპოვა მანდრაგორის ვაშლები. მოუტანა ლიას თავის დედას. უთხრა რახელმა ლიას: მიწილადე შენი შვილის მანდრაგორები. უთხრა ლიამ: არ გეყო ქმარი, რომ წამართვი, ახლა ჩემი შვილის მანდრაგორებსაც მართმენ? უთხრა რახელმა: კარგი, შენთან დაწვეს ამაღამ, ოღონდ მომეცი შენი შვილის მანდრაგორები. დაბრუნდა იაკობი საღამო ხანს მინდვრიდან. გამოეგება ლია და უთხრა: შემოდი ჩემთან, რადგან გამოგისყიდე ჩემი შვილის მანდრაგორები. დაწვა მასთან იმღამით იაკობი. უსმინა ღმერთმა ლიას, დაორსულდა ლია და უშვა იაკობს მეხუთე ვაჟი. თქვა ლიამ: ღმერთმა გადამიხადა სამაგიერო, იაკობს რომ ივეცი ცოლად ჩემი მხევალი. უწოდა სახელად ვაჟს ისაქარი. კიდევ დაორსულდა ლია და უშვა იაკობს მეექვსე ვაჟი. თქვა ლიამ: კეთილი ხვედრი მარგუნა ღმერთმა, ახლა კი შემიტკბობს ჩემი ქმარი, რადგან ექვსი ვაჟიშვილი გაუჩინე. უწოდა სახელად ვაჟს ზებულონი. მერე შვა ასული და უწოდა სახელად დინა. გაიხსენა ღმერთმა რახელი, უსმინა ღმერთმა მას და გაუხსნა საშო. დაორსულდა და შვა ვაჟი. თქვა ღმერთმა ამაშორა სირცხულს, უწოდა სახელად იოსები, რადგან თქვა: შემძენს უფალი მეორე ვაჟსაც. როცა რახელმა იოსები შვა, იაკობმა უთხრა ლაბანს: გამიშვი, წავალ ჩემ სამშობლოში, ჩემს ქვეყანაში. გამატანე ჩემი ცოლები და შვილები, რომელთა გულისთვის გემსახურებოდი, და წავალ, რადგან შენ თავად უწყი ჩემი სამსახური, როგორ გემსახურებოდი. თხრა ლაბანმა: ნეტავ მადლი ვპოვო შენს თვალში. მიმხვდარი ვარ შენს გამო, რომ მაკურთხა უფალმა. უთხრა: მითხარი, რას მოითხოვ გასამრჯელოდ და მოგცემ. უთხრა: შენ თავად უწყი, როგორ გემსახურებოდი და როგორი გახდა ჩემს ხელში შენი საქონელი, რადგან ჩემამდე ცოტა ყავდა და დიდძალი შეიქნა. გაკურთხა უფალმა ჩემი მოსვლით,
ახლა როდის გავიზრუნო ჩემი სახლისათვის? უთხრა ლაბანმა, რა მოგცე? თხრა იაკობა. ნუ რაფერს მომცე? ოღონდ ეს საქმე გამიკეთე და მე კვლავ დამწესავ და მოუვლი შენს სხვარს. დღეს გავივლი შენს ფარაში. ცალკე გაიყვანე ყველა დაწინწკლული და ჭრელი პირუტყვი. ყველა შავი ცხვარი, ყველა ჭრელი და დაწინწკლული თხა. ეს იქნება ჩემი გასამრჯელო. ხვალ პასუხს გაგცემს. ჩემს მაგივრად ჩემი სიმართლე. როცა გასამრჯელოს გასასტუმრებლად მოხვა. ყველა თხა, რომელიც არ იქნება დაწინწკლული და ჭრელი, ან ცხვარი შავი ფერისა, ნაკურბლად ჩამითვალე. თხა ლაბანმა, კეთილი, აგრე იყოს. ცალკე გაიყვანა იმ დღეს ლაბანმა ყველა ზოლიანი და ჭრელი ვაცი. ყველა დაწინწკლული და ჭრელი ნეზვი. ყველა პირუტყვი, რომელსაც თეთრიერია. ყველა შავი ცხვარი და თავის შვილებს ჩააბარა. დააგდო ლაბანმა სამი დღის სავალი თავისა და იაკობს შორის. და მწყესავდა იაკობი ლაბანის დანარჩენ ფარას. აიღო იაკობმა ალვისხის, ნუშისა და ნეკერჩქლის ნედლი ჯოხები. ალაგალა გალობრა, ისე რომ ჯოხებს თეთრი ზოლები დააჩნდა. ჩააწყო დაჭრელებული ჯოხები დასარწყულებელ გეჯებში, სადაც მოდიოდა ფარა წყლის სასმელად და მოსვლისას ახურდებოდა ხოლმე. ახურდა ფარა ამ ჯოხებთან და მოიგო ფარამ ხატულები, დაწინწკლულები და ჭრელები. გამოაცალკევებდა იაკობი ბატკნებს და აჭრელებული ჯოხებისკენ უზამდა პირს. მუქი ფერისას ყველას ლაბანის ფარაში სტოვებდა. თავისი პირუტყვი კი ცალკე ხავდა და არაჩერებდა ლაბანის ფარასთან. ჯანსაღი ფარის ახურებისას პირუტყვის თვალწინ ჩახკრიდა ხოლმე იაკობი გეჯებში ჯოხებს, რომ ჯოხებთან ახურებულიყვნენ. თუ ფარა სუსტი იყო, არ ყრიდა. ლაბანს სუსტი რჩებოდა იაკობს ჯანსაღი. გამდიდრდა მეტისმეტად კაცი, შეეძინა დიდძალი ფარა, ყმაქალები და ყმები, აქლემები და სახედრები. თავი 31. გაიგო იაკობმა ლაბანის ძეთა ნათქვამი, რომ ამბობდნენ. ყველაფერი წაართვა იაკობმა მამაჩვენს, მამაჩვენისეული ქონებით გამდიდრდაო. სახეზე შეატყო იაკობმა ლაბანს, რომ იგი ისეთი აღარაა მის მიმართ, როგორც ადრე იყო. უთხრა უფალმა იაკობს: დაუბრუნდი შენი მამა პაპის ქვეყანას, შენ სამშობლოს და მე შენთან ვიქნები. გაგზავნა კაცი იაკობმა და მოუხმო რახელსა და ლიას ველად ფარასთან. უთხრა მას: სახეზე შევატყვე მამა თქვენს, რომ იგი ისეთი აღარაა ჩემს მიმართ, როგორიც ადრე იყო, მაგრამ მამა ჩემის ღმერთი თან მახლავს მე. თქვენ იცით, რომ ძალღონი არ დამიშურებია მამა თქვენის სამსახურისათვის. მამა თქვენმა კი მომატყუა და ათგზის შემიცვალა გასამრჯელო. მაგრამ არ დაანება ღმერთმა ებოროტნა ჩემთვის. როცა იტყო და დაწინწკლულები იყოსო შენი გასამრჯელო, ხატულებს იგებდა მთელი ფარა. წაართვა ღმერთმა საქონელი მამა თქვენს და მე მომცა. ფარის ახურების დრო იყო. ავახილე თვალი სიზმარში და ვხედავ. აჰა, ვაცები ფარას რომ მახდებიან, სულ ხატულები, დაწინწკლულები და ჭრელები არიან. მითხრა ღვთისანგელოზმა სიზმარში: იაკობ, მიუგე, აქა ვარ. მითხრა: ახილე თვალი და შეხედე. ყველა ვაცი ფარას რომ მახდება, ხატულაა, დაწინწკლულია და ჭრელია, რადგან ყველაფერს ვხედავ, რასაც ლაბანი გიკეთებს. მე ვარ ღმერთი ბეთელისა, სადაც შენ ზეთის ცხეს სვეცს, სადაც აღთქმა მომეცი. ახლა კი ადეკი და გადი ამ ქვეყნიდან, დაუბრუნდი შენ სამშობლო ქვეყანას. მიუგეს რახელმა და ლიამ და უთხრეს: კიდევ გვიძებს რაიმე წილი და სამკვიდრო მამა ჩვენი სახლში? განა უკვე უცხოები არა ვართ მისთვის, ხომ გაკვიდა და ჩვენი ვერცხლით შეჭამა. ამიტომაც მთელი ქონება ღმერთმა რომ წაართვა, მამა ჩვენს, ჩვენი და ჩვენი შვილებისაა. ახლა კი ისე მოიქეცი, როგორც ღმერთს უბრძანებია შენთვის. ადგა იაკობი და შესხა თავისი შვილები და ცოლები აქლემებზე. წაასხა მთელი თავისი საქონელი, მთელი თავისი მონაგები, თავისი საკუთარი საქონელი, ფადან არამში რომ მოიგო, რათა მისულიყო ისაკთან, თავის მამასთან ქანაანის ქვეყანაში. ლაბანი ცხვის გასაპარსად იყო წასული და რახელმა მოიპარა გერბები, მამამის რომ ჰქონდა. იაკობმა გული მოჰპარა ლაბან არამელს, არ გაუმხილა რომ გარბოდა მისგან. გაიქცა და ყველაფერი თან წაიღო, რაც კი გააჩნდა. ადგა და გავიდა მდინარის გაღმა და გალაადის მთისკენ ქნაპირი. მესამე დღე შეიტყო ლაბანმა იაკობის გაპარვა: იახლა სახლი კაცები და სდია შვიდი დღის სავალზე, ვიდრე გალაადის მთასთან არ დაეწია. გამოეცხადა ღმერთი ლაბან არამელს სიზმარში ღამით და უთხრა: ფრთხილად იყავი,
არც კარგი უთხრა იაკობს, არცავი. მიეწია ლაბანი იაკობს, როცა იაკობი კარავშლიდა მთაზე. ლაბანმაც გალაადის მთაზე დასცა კარავი თავის სახლიკაცებთან ერთად. უთხრა ლაბანმა იაკობს, ეს რაქენი, მომატყვე და წაასხი ჩემი ასულები, თითქოს მახვილით ნაშოვარი ტყვეები ყოფილიყვნენ. უჩუმრად რატომ გაიპარე, რატომ მიმუხთლე და არ გამიმხილე, ხინითა და სიმღერით დოლისა და ქნარის ხმაზე გაგისტუმრებდი. არ დამაცადე ჩემი ვაჟები და ასულები გადამეკოცნა, უგუნურად მოიქეცი. გიბოროტებდი, მაგრამ თქვენი მამა პაპის ღმერთმა მითხრა წუხელ სიზმარში. თავი შეიკავე, ნურც კარგს ეტყვი იაკობს, ნურც ავსო. ახლა წასვლით კი მიდიხარ და კი მოგნატრებია მამა შენი სახლი, მაგრამ ღმერთები რაღად მომპარე? მიუგო იაკობმა და უთხრა ლაბანს, შემეშინდა, ვიფიქრე წამართმევდი შენს ასულებს, ვისაც შენს ღმერთებს უპოვი, ცოცხალი არ გადარჩება. ჩვენი სახლი კაცების თვალწინ დაადევი ხელი ყველაფერს რაც შენია და წაიღე. არიცოდა იაკობმა, რომ რახას ჰქონდა მოპარული კერპები. შევიდა ლაბანი იაკობის კარავში, ლიას კარავში, ორი მხევლის კარავში, მაგრამ ვერაფერი იპოვნა. გამოვიდა ლიას კარვიდან და რახელის კარავში შევიდა. აიღო რახელმა კერპები და აქლემის უნაგირ ქვეშ ამოსტო. თავადაც ზედ დაჯდა. მოჩხრიკა ლაბანმა მთელი კარავი, მაგრამ ვერაფერი იპოვნა. უთხრა რახელმა მამას, ნუ გამირიცხდება ჩემი ბატონი, რომ ვერ წამოვდგები შენს წინაშე, რადგან დედათა წესი მჭირს. ეძება და ვერ იპოვნა ლაბანმა კერპები. განრისხდა იაკობი და წაეკიდა ლაბანს. უთხრა იაკობმა ლაბანს, რა დავაშავე, რა შევცოდე, რომ დამდევნები ხარ? ხომ გაჩხრიკე მთელი ჩემი ჭურჭელი, რა ნახე მათში შენი სახლიდან წამოღებული? გადმოალაგე აქ შენი და ჩემი სახლი კაცების თვალწინ და მათ გავგსაჯონ ჩვენ ორნი. აჰა, 20 წელი წადი ვარ შენთან და შენს ცხრებსა და თხებს მკვდრად არასოდეს მოუგიათ. არ შენი ფარის ვერძები შემიჯამია. ნამხეცავი პირუტყვი შენთან არ მომიტანია. მე ვზარალობდი. მე მაზღვევინებდი დღისით ნაკურდალს და ღამით ნაკურდალს. დღისით ხვატი მინელებდა, ღამით ყინვა. ძილი არ მეკარებოდა. ასე გავატარე 20 წელი წადი შენ სახლში. 14 წელი შენი ორი ასულისთვის გემსახურე. კიდევ 6 წელი შენი ფარისთვის. შენ კი ათგზის შემიცვალე, გასამრჯელო. ღმერთი მამა ჩემისა, ღმერთი აბრამისა და შიში ისაკისა, რომ არ ყოფილიყო ჩემთან, მაშინ ხომ ხელცარიელს გამისტუმრებდი. ჩემს ტანჯვა წვალებასა და ჯაფას მოხედა ღმერთმა და გამხილა გუშინ. მიუგო ლაბანმა იაკობს და უთხრა, ეს ქალები ჩემი ასულებია, ეს ვაჟები ჩემი ვაჟებია, ეს ფარა ჩემი ფარაა, რასაც აქ ხედავ ყველაფერი ჩემია. რა ვუყუ ახლა ამათ ან ამ ვაჟებს, რომელნიც მათ შობეს? მოდი შევკრათ კავშირი მე და შენ, და ეს იყოს მოწმე ჩემსა და შენ შორის. აიღო იაკობმა ქვა და აღმართა სვეტად. უთხრა იაკობმა თავის სახლი კაცებს, მოაგროვეთ ქვები, მათაც მოიტანეს ქვები და გორა დააყენეს, ჭამეს იქ იმ გორაზე. უწოდა მას ლაბანმა იეგარ საჰადუთა, გორა მოწმობისა. ხოლო იაკობმა უწოდა გალაადი, გორა მოწმობისა. თქვა ლაბანმა, ეს გორა იყოს მოწმეთ დღეს ჩვენ შორის, ამიტომ ეწოდა სახელად გალაადი. და მიცბა, რადგან თქვა, თვალყური გვადევნოს უფალმა, როცა ერთმანეთს თვალით ვეღარ ნახავთო. თუ დაჩაგრავ ჩემს ასულებს, ან თუ სხვა ცოლებს დაისვა მათ გვერდით, იცოდე, რომც არავინ იყოს ჩემთან, ღმერთია ჩვენი მოწმე. უთხრა ლაბანმა იაკობს, აჰა, ეს გორა და ეს სვეტი, რომელნიც აღმართე ჩვენ შორის, მოწმე იყოს ეს გორა. მოწმე იყოს ეს სვეტი, რომ არც მე გადმოვლახავ შენსკენ ამ გორას და არც შენ გადმოვლახავ ჩემსკენ ამ გორას და ამ სვეტს საბოროტოდ. აბრაამის ღმერთმა და ნახორის ღმერთმა გამგსაჯოს ჩვენ. და დაიფიცა იაკობმა თავისი მამის ისაკის შიში. დაკლა იაკობმა საკლავი მთაზე და აწვია სახლი კაცები პურის საჭმელად. მათაც ჭამეს პური და მთაზე გაათიეს ღამე. ადგა ლაბანი დილა ადრიანად, გადაკოცნა თავისი ვაჟები და ასულები და დალოცა ისინი. წავიდა ლაბანი და დაბრუნდა თავის მხარეში. აი, საინტერესო ხრობით ისა და ფაქტურად აქ ეხლა კიდაც ორიგინალი წაკითხეთ, კიდაც სხვა თარგმანებში, აქ ამ ქართულ თარგმანშიდაც თითქმის ყველაფერი ზუსტად არის გადმოცემული. აქ არ არის ისეთი თეოლოგიური წიახშლები, რომ რაღაცა თარგმანში არ გადმოიცეს. ძალიან პროზაული არის ისტორია ყოფითი და არის აღწერილი ბიძა ძმისშვილის ისტორია. და რატომ არის ეს ბიბლიაში? ჩვენ ვიცით, რომ აღთქმა დადებული არის აბრაამიდან მოყოლებული და მაგ გესმიყვებით აბრაამი, ისააკი, იაკობი.
და ესე იგი ამ შემთხვევაში როგორ იზრდება იაკობი თვალყურსვადენივით ჩვენ იაკობს ბავშვობიდან ოჯახში მის მამის ოჯახში როგორ იქცევა შემდეგ რატომ გაგარბის ოჯახიდან ესეც გავიცანით და ახლა ბიძამისთან რა ხდება ნუ არამეელია ხომ ისრაელი არ არის სადაც არის ეს ლაბანი თავისი დედის ძმა არის და გაივლის 20 წლიან კატორღულ შრომას აქ თუმცა აქ ეს მდიდრდება ღმერთი არ მიატოვებს ამას ახსოვთ ალბათ მარტო საწყალი როცა სახლიდან გამორბის იგი ღამეს გაათევებს და სიზმარსაც ნახავს და აი ესეთ იმით ედვარ გარიგებასაც მისცემს ღმერთს და ახსოვთ ალბათ რა გარიგება გაი ოღონდ გამამდიდრდა მეათეც მოქცემ შესრულდა ეს ყველაფერი ძალიან გამდიდრებულია შვილებით რა ვიცით და ჯალაბობით ოჯახით აკლემებით საქონლით ყველანაირად და აი ესე გამორბის იგი ლაბანიდან თუ რატომ გამორბის აქ გაუგებრობას აქვს ადგილი ბიძასა და ძმისშვილს შორის ნუ არ ემეტება თქვა ძმისშვილს ლაბანს უფრო ნახვეწილი მამაძაღლი არის ლაბანი ოჯახი მისი ოჯახი წარმართული არის გახსოვთ ალბათ ბოლო იმაში მიაქცევდით ყურადღებას თქვა რომ აი ნახორის ღმერთი და აბრაამის ღმერთი ახლა ნახორი მოიხსენება თვინ არის ეს აბრაამის ძმა არის და ღმერთი ნახორს ცალკე ყოლია და აბრაამის ღმერთი ნუ აბრაამის ღმერთი ეს ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა ნახორის ღმერთი ეს ღმერთი არ არის სწორედ მაგიმიდან გამოვიდა აბრაამი და აბრაამს ეცხადება ღმერთი და ეუბნება რომ დატოოს ორი და წარმართული გარემო ამიტომ არის ნახეთ დაყოფილი ღმერთებად. აი ლაბანი აქ ვერ ამაღლდა იმ დონეზე და ამ ისტორიის მერე ლაბანი ჩვენ არსად არ გვხვდება გადის ის ამ სცენიდან. ეგ გვჭირდება მხოლოდ ეს გარემო იაკობისთვის და სადიზდება იაკობი და რა სკოლა გაიარა მან. ან იაკობმა ბევრი გამოცდილება შეიძინა. ჯერთი აქ წარე გამოცდილება შეიძინა, კერძოდ იმის აქ გააცნობიერება მამას როგორ მოექცა, როგორ მოატყუა მამას, როგორ გარბის იგი ესავიდან აქ აურბის აი მოსალოდნელ სისხლის ყურას. ყველაფერი იაკობმა აქ უკვე კარგად განიცადა. მიუხედავად ამისა, რომ გადააწყდა ისეთ პიროვნებას, რომელიც ამაზე უფრო გაიძვერა აღმოჩნდა ლაბანი, ეს მიუღებელია ბიძაშვილობა, ძმისშვილობა და ასე შემდეგ. მას უნდა ამუშაოს ეს მშრომელი კაცია, ხვდება რომ ღმერთი ამასთან არის და თუ ამას დაიტოვებს, აი ახსება მისი ოჯახი და არც თუ საფუძვლოდ ეს აშკარად ეტყობა ახლა მისი რწმენა, თქვათ, ლაბანისა ღმერთის რწმენას არაფერი არ მოაქვს, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად წარმართი და მკვდარ ღმერთებს ზემენ თაყვანს და დასტურება ამისა მისი ქანდაკებები, რომელიც მეორე რახლს იპარავს და მოაქვს უცნაური აქ ეს ადგილი, რატო დაჭიდა ქალიშვილს მოიტაცოს ეს რწმენის გულისთვის გააკეთა, თუმცა ის რასაც ის აკეთებს მე და დააჯდება ამიმეებს და იმ დედათა წესს მოიმიზეზებს და მაგას არ შეამოწმებს, მამა ცოტა სამარცხვინო ისეც არის ასეთ ღმერთების ესეთი კრეხელური ვთქვათ აი ესე მომიქცემ კრეხელებს. აი ვიცი რაკ ესე იგი რახილეს ჩვენ ეს მოქმედება ჩავთვალოთ როგორც დამცირება ამ ღმერთების და უარყოფა თუ უბრალოდ სახლიდან წამოიყვეს და დავტოოთ რახილი იმრწმენაში რაც მამამისთან ქონდა. აქ ბევრი ასთა სხვადასხვაობა, სხვადასხვა კომენტარები, სხვადასხვანაირად უყურებენ ამ საკითხს, მაგრამ ფაქტი ერთია, იაკობის ღმერთი ეს ცოცხალი ღმერთია, რომელსაც ჩვენ ვეცნობთ, ჩვენ კითხველები ამას და სწორედ ამას მივდებთ. 20-ე თავი იხსნება სწორედ ედგვარი რაღაც ცოლქმარ შორის რაღაც უკმეხი ურთიერთობით. აკაპასებული ყოველ შემთხვევაში ინტონაცია ასე ჩანს, რახილი როგორ ეჩხუბება იაკობს, რომ შვილი არ უჩდება. და მოიხსენებათ ეს იმ დროისათვის სამარცხვინო მდგომარეობაში აგდებდა ხალს. ნუ ხაზგასმულია, რომ ღმერთმა საშო ამას დაუხშო. უნდა მოხდეს სასწაული და ეს ისტორია ერთგვარად რემინისცენცია ხლავს ამას, რისი? აი ხსენეთ აბრაამის ისტორია, ისააკის ისტორია ანალოგიურია აქ, ვთქვათ, იგივე როგორც გითხარით, რახილი არელოდება თავის დროს წმენისა გამო და რაან ისეთ ჯიუტად ითხოვს რამენაირად შემცვლელს, რათა თან შვილად დაისვას, მოახლეს შვილი და თავაზობს იაკობს, როგორც გითხარით, ასაც აკეთებს სარა, აგარის როს თავაზობს აბრაამს, იგივე გააკეთა რახილმა. ნახეთ, ისტორია მეორდება, ცოდვა მეორდება. ამიტომ არის ბიბლია არის სწორედ ცოდვის ლეიტმოტივად, ცოდვა გაზრდებს და ღმერთის მუდმივი გამოსყიდვა და ღმერთის ამ ცოდვილ ადამიანს რომ დაყვება ეს ღმერთი და ბოლოს ფინალი არის ახლა ხმაში რომ შემოდივარ და ეს არის ზაიმი, რაღაც აი სიმფონია ერთგვარი. ჩვენ ესე იგი იაკობს ვერ მოუწონებთ იმ საქციელს, რასაც აკეთებს ეს გაუთავებელი შეჯიბრი ამ ცოლებთან, კონფლიქტი გაუთავებელი. მე ეს იზრდება, იზრდება რა ცოდვა და ცოდვა დაცემული ბუნება მრავლდება, შესაბამისი თქვათ ამას კონფლიქტები მოყვება, რომელიცაც მე გზადაგზა ჩვენ გავეცნობთ რა რა მოხდება მე, როცა იზრდებიან მაწვილები და როცა იგი ტოვებს ხარანს, საკმაოდ დიდი მანძილი უნდა გაიაროს, რაცა სამშობლოში დაბრუნოს, ნუ სამშობლოში რომ ეს აღთქმით არის მიცემული სკანაანში და აუცილებლად იქ უნდა იყოს, დიდხანს იქ არ შეიძლება და გაჩერო, რომ აღთქმა დადებული არის გადადის როგორც აბრაამი, ისააკი, იაკობი ახლა და ღმერთი არ მიატოვებს მაგას, ეს დანაპირები ჯერ აბრაამიდან მოდის და ბუნებრივია იაკობიც ამ იმაში ზის, ესეც აღთქმის შვილი არის და ამასთან არის დადებული, როგორ დატოვებდა ღმერთი ამას ლაბანთან
холодам холод имитом ари лабантан ეს წასული იყო ის გამრავლებული იყო იქა რომელსაც იყო ისტორიაში აი ამას ისრაელის ერის ჩამოყალიბების ჩასახვის სტადიაში ვივარ ჩვენ ახლას რომ ისახება ეს ორი ხალი ია რახილი თავისი მოსამსახურეებით და სახელებიც არის ჩამოთვლილი მათ ცნაური სიტუაცია არის იაკობი ამას არც ებრძვის თქვათ არც კამაც მართავს ცოლებთან ბრმათ მორჩილებს ხალების დიქტატს ამ საკითხში ესე იგი განაყური ფერა თქვია გამრავლებას და ბრმათ ემორჩილება რა თითქოს ხალები ერთმანეთს ეჯიბრ ბიან რახილი ლია მე აქეთ შვილი გვერდზე უდგას ლიას და მანდრაგორას პოულობს და ეს რაღაცა ცოტა ცრურწმენის ისეც დაყვება ამას იმ ეპოქაში ესეც არის გათვალისწინებული და ამ ფონზე ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა წინა პლანზე წამოწეული და რომელთანაც მხოლოდ და მხოლოდ იაკობი არის რაღაც გარკვეული დოზით და გაგებით დანარჩენები გაგებაში არ არიან არ შვილები არ ცოლები თუმცა უმეტეს ლაბანის გარემო ის არის წარმართული ოჯახის გარემო ხარანი თავად ეს ხარანიც ამას მეტყველებს ის თელი ოჯახი გაჩერდა მხოლოდ აბრა იყო გამოყოფილი და იმის გამო რომ ქალი ქანაანიდან არ მოეყანა რომელიმე სწორედ ამიტომ იყო იგი გაშვებული ხოლო ეს და დანიშნულება ქონდა ამას ღმერთის მითითებას ასრულებს იაკობი ესავს კიდე წარმართი იმიდანაც მოყავს ქალები ღმერთი ამას არიწონებს ამ ხრივ იყო იგი გასული ხარანში და მართლაც იგი გამრავლებული ოჯახით საქონლით ასეთი ჯალაბობით და ძალიან აურაცხელი სიმდიდით გამორბის და თუ რატო გამორბის ესეც კარგად არის აღწელი როცა მოკრა იაკობმა ყური აბანის შვილები როგორ ერთმანეთს ეუბნებიან როგორ გაგძარცვა იაკობმა და ამას მოკრა თუ არა ყური იმ წუთში მიხვდა იაკობი რომ უნდა დატოვოს ადგილი მოეთათბირა ცოლებს რაც მეაქციეთ ყურადღება და ცოლებმაც იგივე გაიზიარეს გვერდზე დაუდგა რახილიც ლიაც უყველა ჯალაბობა და ქუდულათ ასე იპარებიან ესეც უცნაური არის რაში დაჭირა იაკობს რომელმაც იცის ღმერთის ხილვა და ისე ნახეთ ადამიანები მოქმედებებს აქვს ადგილი როგორც გააკეთეს მან სახში ყოფნის დროს ესავთან ისტორია იცით ალბათ აქაც იგივე საკეთებს აგა იაკობი აი რამდენი შეცდომა არის ჯერ ერთი აი როცა უჯერებს რახილს მერე უჯერებს თავის თავს და გამორბის რა საჭირო იყო როცა ღმერთის თან არის შეგიძლია უთხრა და საყვედური აღარ დაიმსახურებდა ლაბანის ხმრიდან გახსოვთ ალბათ ლაბანი უნებს რატო გარბოდი და არა მამაძაღლია ლაბანი განაკვეთლა გულწრფელი დამოკიდებულება აქვს ამას რომ არა თქვა ხილვა რომელსაც მერტი ეცხადება ლაბანს უცნაურია ლაბანის რწმენაც როგორც აი გაიხსენეთ გერარში იგივე გააკეთ აბიმელექიც გახსოვთ ის ხილვაში ღმერთმა არი და ის უბედურებები იგივე ხდება აქაც ლაბანი მართლაც მირბის რომ ამას ტყავი გააძროს მაგრამ ღმერთი ეცხადება ამას ხელს ვერ დააკარებ არც კარგი გაუკეთო არც ცუდი ეს ჩემი კაცია და აი სწორედ ღმერთი აკეთებს ამას სწორედ ჩვენ რომ გავყვებით იაკობს ამ ისტორიიდან ჩვენ უნდა ავიღოთ რწმენის გაკვეთილები იაკობის საქციელი რწმენის საქციელად არ გამოდგება მას რწმენა ღალატობს არ ჭირდებოდა გაქცევა მას როცა ღმერთი შენთან არის ყველა ვარიანტში ის მუდმივად შენთან იქნება მას შეეძლო პირდაპირ ეთქვა არ გაპარულიყო და აღარ დაჭიდებოდა ის გახსოვთ დოლგარმონი და გაგაცილებო ნუ თანამედროვე იმეთ ინსტრუმენტები რო გამოვიყენოთ ხო აი ესეთი რადგინო და გაპარვაო ხედავთ რა კარგი ის არის თითქოს აი ისევ სასაცილო მდგომარეობაში არის კომიკური სიტუაციაში არის ღვთისკაცი იაკობი რომელმაც ღმერთი ციხილა გარიგებაც მიცა და როგორ ავიწყდება ხო ბუნებრივია ჩვენ ცხოვრებაში კითხულობ ბიბლიას ვითომ მორწმუნე ხარ მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში როცა პრობლემებს გადააწყდება კაცი ღმერთი აღარ ახსოვს და მოქმედებს თავისი ადამიანური კატეგორიებით სწორედ ეს ამუშავდა იაკობშიც და იაკობიც აი როცა უყურებთ გვეღიმება ჩვენ და ჩვენ არ ამარტო იაკობს ვიხილავთ აქ, ასევე ჩვენი მდგომარეობაც. წმენა ისეთი რამეა, მუდმივად უნდა დარჩეს კაცი და არა ისე, მანდამაინც როცა თქვათ რაღაცა გიჭერს. ეხლა გამრავლება საქონისა პირდაპირ წერია, რომ ღმერთი ჩაერია ამ საქმეში. აი პირდაპირ წერია, თორე ახლა ეს გენეტიკა და ეს ისენი ახლა მან რასაც ის აკეთებს, ააჭრელა ჯოხევით, ახურდებოდა. ეს ცოტა ფანტაზიაც არის. კაცმა არის ის კიდე მან რა მოხდა, როგორ იყო, რომ არა ის მუხლი, სადაც პირდაპირი განცხადებული ღმერთმა გააკეთა ეს. და ჩემთვის პირადად ჩემთვის და არამარტო ჩემთვის რამოდენიმე დავესესხები თეოლოგსაც ზუსტად იგივეს იძახიან არც ერთი ინტერპრეტაცია მისაღები არ არის გარდა იმისა რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია და ღმერთმა გააკეთა ეს და აღარ არის თავის მტრევა საჭირო როგორ რანაირად ტყუილია ცრურწმენა ეს არ ღმერთი უშუალოდ ჩაერია და გაგამდიდრებ უთხრა და გაამდიდრა გალოკილი კაცი წავიდა მამაძალ კაცთან არ კაცთან გამდიდები ღმერთის დამსახურება არ იქნება მამაძალი ბიძა რომელმაც არც სიყვარული აქვს არაფერი არ აქვს რამენაირად ფაქტურად მოჟამაგი დაიყენა შეტენა ეს ქალები თან კიდე არც უნდა რომ წავიდეს და თან კიდე არასწორი გაგება 9ჯერ თუ 10ჯერ დაარღვია ხელშეკრულება ლაბანმა რომ არა ღმერთის ჩარევა მან იაკობს ტავი გაძვრებოდა ასევე როცა სახლიდან გარბის და აქ გააქცევა გამოქცევაში ესე იგი ისე ღმერთს გაურბის და რაც ნიშნავს ღმერთს გაურბის რწმენა ღალატოს მას და თავის ადამიანური ძალების იმედი აქვს და გამორბის და მერე არის რომ და ხი ჩაფიქრდება მერე ამ შეცდომას კიდე იმეორებს იაკობი როდესაც ესაფს ხდება
და მაგ ისტორიასაც მანამდე უზამეთარ მომეთ თავი არის საინტერესო. იცით რომ ერთი ქალიშვილი შეეძინა ლიას, ექვსი ვაჟიშვილი და მერე დინა და ამ ქალთანაც ურთიერთობაში მთელი ტრაგედიაც დატრიალდება შემდეგ თავებში. და აქ ამ მოვლენასაც იაკობი მიაქციეთ ყურადღება, როგორ ხდება, ესე იგი იბრძვის იაკობი და იაკობი კარგი ილუსტრაციაა ჩვენაერი პიროვნებისათვის, რომლებსაც ცით როგორი დამოკიდებულება აქვს ღმერთთან. ღმერთი კი წამს, მაგრამ იცი რა არის, სადაველუდო მე იმას და მოდი ჩემი ძალებითაც რაღაცა გავაკეთო. მაგრამ საქმე საქმეზე უკვე ხვდებით, რომ ღმერთი არის აქტიური და ჩვენ კიდე ვწვენია ამ საქციელისა და ბოლოს იაკობს უნათდება თავი სადღაც 157 წლის ასაკში. მამა ასე დაასრულა მას სიცოცხლე. თქვენ იცით რომ 77 წელი ოჯახში იზრდებოდა, 20 წელი ლაბანთან გაატარა, შემდეგ 33 წელი ისევ ქანაანში ცხოვრობდა, 17 წელი, ბოლო 17 წელი ეგვიპტეში. და მიაქციეთ ყურადღება, როგორც იქნა საშო გაეხსნა რახილს და იმის მერე, როცა უკვე მან შეცდომა დაუშვა და იმეურებს წინაპრის, დიდი წინაპრის შეცდომას გადმოცემით ეგიცოდა და ღმერთთან მაგას არანაირი დამოკიდებულება არ აქვს, თორე ამას არ ჩაიდენდა, აი რაც გააკეთა კერძოდ მის უშვილობას, ესე იგი ჯერ იაკობს აბრალებს და მერე ამის გამოსწორებას აპირებს ირიბი გზით მოსამსახურე ტრადიციის გათვალისწინებით. მაშინ ტრადიციაში ეს მიღებული იყო და ტრადიცია აქაც დაგმობილი არის, ხო, როცა ღმერთი წამს ტრადიცია რაშვაშია, ეს არ ამართლებს. სასაცილოა რომ ყოველი ამის მერე მოხდა და აკვირდით შვილიერება მისი და საშოს გახსნა და იბადება იოსები. მიაქციეთ ყურადღება, ეს იოსები, რომელსაც მერე უკვე ერთ-ერთი საინტერესო პიროვნება არის, ერთადერთი მე ვიტყოდი უკვე შემდეგ თავებიდან 37-მდე თავიდან რომ გავყვებით მას და ეს ის მაწვილე, რომელსაც მე ეგვიპტეში გავყვებით ჩვენ და იქ მე შეყვება ესა და იქ წარმოიშობა ისრაელის ერი, როგორც უკვე აი მთელი ნაცია. აი ამიტომ დაიმახსოვროთ ეს სახელიც იოსებიც, დიდი როლი აქვს ამას და სცენაზე ეს გამოვა, როგორც ასეთი ამის ისტორიას გავყვებით მე 37-მდე თავიდან. ესე იგი იბადება იოსები და სახელიც იოსებიც ნახეთ, აი რახილი თითქოს იცით რა არის ამ სახელში და რაღაც ინფორმაცია ამ ღმერთის შესახებ აქვთ. მათ ლიას მაგალითად, ლია ხო განვიხილეთ წარსულში როგორი პიროვნების რწმენის განვითარების ფაზები ასახული მის შვილების სახელებში. ეს ახსოვთ ალბათ და გამეორების თვალსაზრისით კიდე შეგვიძლია გავიმეოროთ ჩვენ. და ამათ პიროვნებებს მე როცა განსახლდებიან ქანაანში, ის უნამინი რომ მიუძღვება უკვე ქანაანში მიწების განაწილება რო ხდება, დიდი მნიშვნელობა ექნება ამ 12 შტორო ყალიბდება ეგა, ვინსაც დასახლდა ლაპარაკიყო გადი, ზაბულონი, ნეფთალი, ამას ჩვენ მე გავეცნობით და საინტერესოა. უნდა დავიმახსოვროთ ესენი აქიდანვე და მე გითხარით ეს გასაღებია მეთქი მთელი ახალი აღთქმის, ნუ განსაკუთრებით ისტორიული ახალი აღთქმა იგულისხმება და თუ ეს კარგად ვიცით ჩვენ უკვე ძალიან გაგვიადლდება წინასწარმეტყველები რაზე ლაპარაკობენ, რა ეპოქაა ეს და თუ ეს ისე მივაფუჩეჩეთ კითხვის პროცესში და დავიწყეთ ეს სახელები პარალელების მეშვეობით, მაინც უნდა დაუბრუნდეთ და საბოლოო ჯამში ჩვენში თუ არ მოხდა ჩვენი რწმენის გაზრდა, არაფრის მომცემი არ არის. ეს ხომ არ არის თქვათ ბიზია თომას ქოხი ან რომელიმე მხატვრული ნაწარმოები, რომელსაც წაიკითხავ მოყვები და არაფერი. ამან თუ არაყოფი არ გამოიღო ჩვენში, ამ კუთხით თუ არ ვიმუშავეთ, აზრი არ აქვს ამის კითხვას. ამიტომ მე რწმენაში მაქვს ის, რომ ეს არ არის ლიტერატურა წმინდა წყლის, ესე იგი შემოქმედებითი ლიტერატურა ადამიანის ფანტაზიის ნაყოფი, არამედ ეს არის ღვთის წიგნი. და ღვთის წიგნს ძალა აქვს კითხვის პროცესში, თუ მე განმშჯოლები რწმენით და რუდონებით. და იაკობის ისტორია იმიტომ არის შესასწავლი, რომ იაკობი ვერ დაიტრაბახებს თავისი ზნეობით. აი შეცდომას შეცდომაზე უშვებს, შიშის გამო გარბის სახლიდან, შიშით გარბის ლაბანიდან, წამოეწევა თითქოს ღმერთს და შეარცხვენს. როგორც ერთ შემთხვევაში, რომ გაურბის ესავს და თუ ღმერთი ხო დადებული გაგახ და რას გარბი ხარ? ფაქტურად სახლიდან ეგ არ უნდა გაქცეულიყო. მიაქციეთ ყურადღება, ესე იგი ეს იშლება ისტორია და ჩვენ როცა ვკითხულობთ ამას, გაკვეთილი ისეთ უნდა ავიღოთ, რომ მსგავ სიტუაციაში როცა მორწმუნე ხარ, თუ აღმოჩნდები ადამიანური კატეგორიები არ უნდა იხმწვანელო. მორწმუნე იმის მორწმუნეა, რომ ღმერთი ჩაერევა. როგორც ჩაერია, დააკვირდეთ რა პირობა დაიდო კიდე. არ უშვებს ეს კაცი ლაბანი და პირობა ისეთია დადებული, რომ ისევ უნდა ეს მოაქციოს იმ მარწუხებში, რომ რაღაცნაირად კიდე დაიქვემდებაროს და ამუშაოს. კიდე გარიგებას აქვს ადგილი ამ საქონლის გამრავლებასთან დაკავშირებით. თუ რომელიმე ჭრილი აღარ იქნება, ჩათვალე რომ ეს მოპარულია ჩემიო. და დააკვირდით მე რა ხერხით აკეთებს ამას, რომელიც იმდენად უცნაური ადგილია ეს, რომ ამას რო ისე ჩვეულებრივად გავყოთ, ზღაპარი გარანტირებულია. მაგრამ როგორც გითხარით, ღმერთი ხდება ესა და ღმერთი ერევა იქ, სადაც ადამიანის შეცდომებს უშვებს. პირველ ეტაპზე, სამყაროს შექმნის პირველ ეტაპზე, ეს დამოკიდებულება ღმერთსა და ადამიანს შორის
ასეთი იყო. ხო, გასულ დისპენსაცია რო გითხარით მე თქვენ, დღეს მაინც 21 საუკუნეში მოყოლებული ქრისტეს მერე, მსგავსი რაღაც აღარ არის, აღარც გამოცხადებები არ და დახურულია. ამიტომ ბევრი შარლატანები შემოვიდნენ მერე და ბევრი სექტები გაჩნდა და ბევრი ტვინი ამოხადეს. მაგრამ ბიბლია მასწავლის იმას, რომ აი ეს უკვე ტყუილი არის და ჩვენ უნდა შევამოწმოთ ესა თუ ის შარლატანი და სექტანტი ბიბლიასთან მიმართებაში. და ბიბლია არის ჭეშმარიტად მოწოდებული ღმერთის განცხადებული აქსიომები, აქსიომები, რომელიც რწმენისთვის ჩვენ ვატრებო. და იაკობის ისტორია იმიტომ არის საინტერესო, რომ თქვენთანაც თუ შეადარებთ, ჯერ ხო იაკობს ვეცნობით, მე ისრაელი შემოარ ვორც ისრაელი და მთელი ერის ისრაელი სახელი დღესაც. და იაკობი კიდე მოგხსენებათ, ცბიერი კაცის სინონიმი არის, ვინც მეორე ადამიანს ფეხს დაუდევს, მატყუარა, მამაძაღლი, ადამიანური კატეგორიით რო ხემძღვანელობს, ყოველთვის თავისთავის იმედი რო აქვს, წმენა აქვს თავისი შესაძლებლობისა და უფრო მეტი ცბიერებისა და ღრიკებისა, მაგრამ უცნაურია მასზე ვარესი შეხვდა ლაბანი. ლაბანი უფრო მამაძაღლი არის და სწორედ ღმერთო რომ არ ჩაარეულიყო, იაკობი დაიჩაგრებოდა. და დააკვირდა ღმერთის ჩარევის შედეგად ლაბანს თავისი ადგილი მიუჩინეს, ლაბანთან გამდიდრებული იაკობი მოდის და მართლაც აი ესეთი ტანჯვა წამებაში ყოფე, აი კატორღაში ფაქტიურად ყოფე, ამავე დროს გახარებულია იმით, რომ ისავიც კი ვეღარ იცნობს ისი არის, აი თითქოს ლაშქარია, წერია გაკვრით აკლემები, სახედრები, მსხვილფეხა წვრილფეხა ცხოველები, ესე თავის დროის სიმდიდრეა. მოკლედ იაკობი მდიდარი კაცი არის, მეჯოგია, ეს არ არის თქვათ რომელიმე ფილოსოფოსი ან ხელოვნება ცოდნე, მეჯოგი კაცია ის, ხო, არც სკოლა აქვს დამთავრებული, განათლება ნული აქვს, ეს არის კაცი რომელიც ოჯახიდან გაიქცა და 20 წლიანი დღევანდელი ტერმინით რომ მოჯამაგია და ბიზას დაუდგა და ღმერთის მადლით და კურთხევით როგორ გამდიდრებული მოდის, როგორც შვილიერების მხრივ, ასევე საქონლების მხრივ. აი ეს უკვე ჩვენ წმენას გვაძლევს, რომ ღმერთი თუ არა ღმერთი, ის პირობა მიცემული აბრაამთან, მე ისააკთან, მე იაკობიც რო ეცნება გზადაგზამას და მაინც მიუხედავად ამისა, შეცდომას უშვებს ერთ ხელ მეორედ, მე კიდე აი დინას ისტორიას რო წავიკითხავთ, მე კიდე დაუშვებს შეცდომას სიბერის ჟამს, უკვე რო 100 წელს გადაწდება იქით, 110 წლისა და 120 წლის საკში მას ისეთი რაღაცეები შემოეპარება გულჩილობა, რომ შულები ატყუებენ. ყველაზე მწარე გაკვეთილებს შულებიდან აიღებს ის. აი ისეთი რამეს გაუკეთებს შულები, რომ რა ვიცი, რო კითხულობთ რაღაცნაირად განიმსჭოლებით იმით, რომ რა უბედურებაში ჩავარდა ის, იმით, რომ ან ედგვარად გაიმეორა, ნუ ახლა აბრაამს თუ შევადარებთ, აბრაამსაც ეგ საშროება ღმერთმა აცილა, იმით, რომ შეყვარებული იყო იზმაილზე. თუმცა იზმაილი დაწუნებული კაც იყო ამ თვალსაზრისით, ეს არისო მემკვიდრე არისო ის, რაც აღთქმის შვილი არისო ის. ის იყო შვილი, მაგრამ არა აღთქმის. და ბუნებრივიც არის, როცა ვკითხულობთ, რატომ არისო ეს. აბრაამი ამაზე შეყვარებული იყო და დარჩა თითქოს. გადის 13 წელი, იზმაილი 13 წელი და იბადება ისააკი. და აი ეს ერთგვარად დამაფიქრებელია ის, რომ აი რწმენა სადუღალატა აბრაამს. ესე იგი, სიყვარული გადმოდის ისააკზე. ისააკის სიყვარული ისე შეიძლება შესულიყო აბრაამში, რომ ამ სიყვარულს ელოდება კიდე გამოცდა, რასაც 22 თავში ჩვენ გავეცანით. ანალოგიურში ვარდება იაკობი. იაკობი ამდენი შვილების პატრონი იოსებზე იღებს ორიენტაციას. ეს იმდენად უკვე დაიახლოვა ამას, ესეც კარვის კაცად გვევლინება მერე, რომ აი ამას კონფლიქტი შემოაქვს ოჯახში. აი აქ საფუძველი ეყრება ლაბანთან ყველაფერ, ამას ამ იაკობის ისტორია, ოჯახის ისტორია და ჩვენ ეს კარგად უნდა ვიცოდეთ, რამე თუ მთელი ამ წიგნის ბოლოში კიდე ერთხელ რო გადავხედოთ აი ამ გმირებს, რომელიც 430 წელია ვეღარ შეხვდებით. ესენი გარდაიცვლებიან და ამათი შთამომავლობა უკვე აგრძელებს. და ესენი არიან სათავეში მდგომი პირები აი ამ 12 ტომის ისრაელი რო ქვია. ამ ხრივ არის ეს საინტერესო და აქტრიელებს ღმერთი უკვე აღარ შორდება, აღარ წარღვნა აღარ არის საჭირო, რომ ხელახლა ახალ ადამიანთან და დოსის არა, უკვე დამთავრებულია ეს ამბავი, დაიდო ხელშეკრულება, დაიდო აღთქმა ისრაელერთან, ვიდრე ქრისტემდე. და როცა ქრისტე მოდის, აღთქმა როგორც ასეთი უქმდება, როგორც ერთთან დადებული აღთქმა და შემოდის უკვე უკუთვნილება ყველა იმ ადამიანისა, ვინც ქრისტიანი არის, უკვე გულში და ტვინში, ვინც ქრისტეს იწამებს. ეს არის ძალიან ოპტიმიストური, ამიტომ არის სახარება ბიბლია ყველასთვის და ეს არ არის ნაციონალური წიგნი. ვისაც გონია რომ ეს არის ებრაელი ერის წიგნი, ის კიდე ბურანში იმყოფება რა, ვილად რომ თქვა. ამიტომ არის ჩემთვის ეს ვიდრე ებრაელისთვის, ებრაელი არ წაიკითხავს ახალ აღთქმას, მარტო მოსეს ხუთი წიგნი აქვს იქ და რაღაც რიტუალებში ზის დღესაც და ადგილიდან არიძურის არაფერი. და ავიწყდება ღმერთი როგორ მუშაობს გამიგეთ. ეს ჩვენთვის წარმართი ადამიანებისთვის წარმართია ყველა ის, ვინც ქრისტეს არ აღიარებს, იმიტომ რომ ყველა იმყოფება ქრისტემდე წარმართულ ნაციონალურ რელიგიაში და ქრისტემ საერთოდ გადაახადა ყველაფერი ამას, დაანგრია ყველაფერი თვით ისრაელის. აი ეს აღთქმები მე დადებული გაუქმდა, იმიტომ მოვიდა ის რა აღთქმაც დაიდო კაცობრიობას რო დაუდო ამ ისრაელი ერის სახით და ერთი კაცი იყო ამის სათავეში აბრაამი,
შესრულდა ქრისტეში. რამე უფრო შორს წავალთ ადამთან. ადამთან დაიდო ედემის ბაღში, ადამთან დადებული აღთქმა იესოში სრულდება. ამიტომ არ იესო რეზახს ასრულდა. რა ასრულდა? კაცობრიობას რო დაუდო აღთქმა და ამ ხალხის მეშვეობით. და ასე შემოვიდა ჩვენშიდაც და იესო უკვე ჩვენი კუთვნილება. ეს არ არის ებრაელი ერის კუთვნილება. ეს არ არის რომელიმე ერის ნაციონალურ ჩარჩოებში რომ გამოიკეტოს ან ქართველის საკუთრება ან ამერიკელის. არა. იესო არის ის უფალი ღმერთი, ცოცხალი ღმერთი, რომელიც ყველასთვის არის ეს და სავალდებულო არის. ამიტომ არის კარგი ქრისტიანული რწმენა. ეს არის ნაციონალური ღმერთი. მუსულმანებს ნაციონალური ღმერთი ყავთ. ისევე როგორც ლაბანს ყავდა ნაციონალური ღმერთი და თქვა ნახორის ღმერთი და შენი ღმერთი აბრაამის ღმერთი. აი იმდენად უტვინო იყო. რა რატომ იყო ცით უტვინო? რაც ღმერთი გამოიცხა თავისი ღმერთი ეცხადებოდა მას. არის არის ცხადებოდა ეს ღმერთი. რწმენა კი ქონდა თქვა ფარაონს ქონდა რწმენა ამისი. მერე ვნახავთ მოსესთან. ასე გერარში ჩასულს იმასაც გამოიცხადა. ასევე ნაბუქოდონოსორს შენი ღმერთი ხო არ გეცხადება. ესე იგი გეცხადება ღმერთი აბრაამისა, ისააკისა, იაკობისა, იმის მაგრად ვე სიწამოს, მაინც რჩება იმაში რომ ნახორის ღმერთი და აბრაამის ღმერთი. აი ეგ არის სასაცილო. ასე რომ ლაბანი ამ შიშით ღმერთი რომ მას გადაწყვეტილი აქვს დაიბრუნოს ქონება, წაართვას და მერე შეატრიალებს ამას ღმერთი მოუბრუნებს ამას და შეშინებულ იაკობს რომ წამოეწევა, წამოეწევა ახლა და დაედევნება და დაეწევა მას. იდება ხელშეკრულება, როგორც გახსოვთ, დაიდო ხელშეკრულება აბრაამთან და გერად. ასევე იდება ხელშეკრულება და შესაბამისი სახელები გალაადი რო ქვია, ქართულში ებრაული ის არის ყარა, გალაათი, ხო, უფრო კარგად რო გამოითქვას ეს და თავისი ინფორმაციაც აქვს ამას, ესეთი ის არის. მე ამ თავს ჩვენ შევხვდებით, მერე და მერე რო შევალთ უკვე ისტორიულ ფონზე რო გაიშლება ეს ისა, ამ ისტორიულ არეალში ვიტრიალებთ ჩვენ მერე და საინტერესო წიონად იქცევა უკვე ეს ბიბლია და არა ისე თქვათ მშრალი წასაკითხი. შეიძლება პირველ ეტაპზე წაიკითხდეს და არაფრის მომცემი არისო იაკობის დამოკიდებულება ღმერთთან, რატო გარბის, მერე მიაქცია თუ არა ყურადღება აი ამ ადგილს, სადაც ღმერთი ეცხადება, რასეუბნება და რა ჭკუის სასწავლებელია ჩვენთვის. ჩვენთვისაც ესეთი ჭკუის სასწავლებელია. ნებისმიერ სიტუაციაში მორწმუნე ვარდება ანალოგიურ სიტუაციებში და არავინ არ თქოს, რომ ცხოვრება ისე გაიაროს, რომ რაღაცა არ შეემთხვას. ხათ მაგალითად რაღაც ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდით, რომ თქვენ უკვე არ ელოდებით თქვენი რწმენის რაღაც აი ავტორს და მოქმედებთ თქვენებური იმით ასწრებთ მაგას და წამოგეწევათ გზად დაგდეს და მე შემოერტყავთ თავში ხელს, იცი რა ახლა გამელოდა და ნახეთ რა იქნებოდა. აი იაკობი მე ამას ჩაუფიქრდება და წარდგება უკვე ფარაონთან. ამიტომ არის იგი წმენის კაცი და ჩამოყალიბდა იგი. ისრაელად სახელი შეეცვალა. აი სახელი რომელიც წმერების მამაძაღლობის და ადამიანური ძალის იმას ატარებს, რომ ადამიანი რო თავის იმედი რო აქვს. ესე იგი წმენა ადამიანის შესაძლებლობების შესახებ. ესეთი ის აქვს ხო დღეს ჰუმანიტარულ საზოგადოებას და ჩვენ ლიბერალურ ეპოქაში ვიმყოფებით და ასეთი წმენა ადამიანის შესახებ ისტორიას არ ახსოვს. დღეს ყველაფერი ადამიანზე დაიყვანება, რომ ადამიანი ყოვლის შემძლეა, ილუზიაში შეიყვანა ეს ადამიანი ტექნიკამაც და საერთოდ ღმერთის ფუნქცია და ადგილი აღარ დარჩა. ხო, რაში გჭირდება ღმერთი, როცა თვითონამით მიდიხარ, მოდიხარ და ისმის კითხვა, რაში გჭირდება ღმერთი და ერთადერთი ადგილია გამოყოფილი ღმერთისთვის. ეს არის ეკლესია, შენობა, სადაც შეყალდება კვირაობით ხალხი, ანუ ზოგჯერ ყოველდღე და ლოცულობენ. ისე ცხოვრებაში ვერ ხედავენ მის მონაწილეობას. მარტო შევლენ, იქ რაღაცა პუტუნს მოისმენენ. თუ ეს არის მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი, შეასრულებენ ამ რიტუალს, რაც უკავშირდება ქორწინებას, გარდაცვალებას, რაღაც უგზოუკლოდ პუტუ-პუტუს, მაგრამ ცხოვრებაში ღმერთის ხეს ვერან ვერ ხედავს. აი იაკობი, ნახეთ ცხოვრებაში როგორ ერევა ღმერთი. ამიტომ ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, ნებისმიერ დროს ცხოვრებაში თუ რწმენა გაქვთ თქვენ, ყოველთვის უნდა იხემძღვანოთ ღმერთის რწმენით. და არ უნდა ერთადერთი ადგილი გამოვყოთ ღმერთისთვის და შესაბამისი განწყობით ფორმით მივიდეთ იქა და მორწმუნის მანტია მოვისხათ. არა, მოწმუნე ხართ ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერ სიტუაციაში, მაგიდას და როზი ხართ, ჭამთ, თამაშობთ, მერბი ხართ, მორბი ხართ, სამსახურში ხართ, ღმერთია მოწმუნე ხართ. და არა მარტო ეკლესიაში რო შევა. ამიტომ წმენა მოწმდება ცხოვრებაში. აი იაკობმა ეს გაკვეთილები მიიღო მე და შესაბამისად მეც რო ვსწავლო პირადად მე მაგ ადგილებს, ეგ მაფიქრებს მე. გამეღიმება იმ ადგილს რომ ეხა გარბის იაკობი და უცებ ღმერთი დაელაპარა, სად გარბი ხარ? ღმერთმა კი არ უთხრა გაიქეციო. ხმელს არ უთქვია მაგალითად სახლიდან გაიქეცი, მაგრამ ლაბანთან რო არის ხარა შეუნება ეს დატოვე ეს ადგილი და რომ ღმერთი არ გამოცხადებული იყო სიტყვაზე ვიძახი იაკობს, შეიძლება ეგ დარჩენილიყო ლაბანთან და თუ გამოიქცეოდა მხოლოდ იმიტომ რომ ლაბანთან საშროება იყო როგორც წამგლე წამტყავებული პიროვნებისა და არა ის რომ იცით რწმენისა გამომორბის. აბრაამი რწმენისა გამო გამოდის ხო ღმერთს გამოყავს
ასევე გააკეთა ახლა იაკობს ეროვნ ერიხა დიდხანს ახარაკა და დრო ახლა აიბარგო იმიტომ რომ აქ შვილები იზრდება არაფერი კარგი შვილებზე არ გადაწარმართი არის ეს ლაბანი და შეიძლება ყველა გათახსირებულიყო ამიტომ საჭიროა შესაბამისი გარემო იმიტომ რომ ამას სხვა ისა აქვს მიმართება ღმერთთან აღთქმა ამაზე გადავიდა ისააკის მერე და ასე მიყვებით ჩვენ ამ პატრიარქს რომელიც ძალიან ესეთი დატანჯული ცხოვრების ისტორია არის, ვიდრე ვთქვათ ისააკისა და ვიდრე აბრაამის. აბრაამს რო შევადარებთ ამას, ესეთი მრავალრიცხოვანი აბრაამი არ არის, ერთი ისააკის ისტორია ამანდა გაცმო, იზმაილის ცოტახანი ვეცნობი და მიდის სცენიდან. აი იაკობის ოჯახს ეხლა შვილები შემოდის, პირველი შვილი მაინც იმდენ სისულელეს ჩაიდას, ნახავთ დარტყმას დარტყმაზე მიიღებს და რასაც დათევს კაცი, იმას იმკის ეს ბიბლიური ჭეშმარიტება იაკობის თავზე სრულად ასრულდება რო იცოდეთ, გამიგეთ. აი ეს არის ეგ ადგილები, სხვა ნიუანსები, თუ თქვენ რაიმეზე გაამახვილეთ ყურადღებას, დედად დამავალეთ თუ არა და შეიძლება ჩვენ ამით შემოვიფარგლოთ 30-31 თავი და დავემშვიდობოთ ლაბანს, ლაბანს ჩვენ აღარ შევხვდებით და გამოყვებით იაკობს 32 თავი, უკვე შემდგომი ისტორია იაკობის ამ მრავალრიცხოვანი ოჯახისა და მერე მისი შეხვედრა ეს ერთ-ერთი ლამაზი სურათი აქაც იაკობი მოიკოჭლებს რწმენაში. და მუდმივად კოჭლობს ეს და რა უცნაურია ხომ ღმერთთან შერკინების შედეგად ის რომ დაკოჭლდება მუდმივი დახსატარებს ეს რომ ღმერთთან მუდმივად ეს პიროვნება რწმენაში კოჭლობს და სიმბოლურადაც ბარზაყი მას როგორ ისა აქვს ხომ ეს გაკვეთილი კარგად შეითავისა იაკობმა და შესაბამისად ჩვენც ამიტომ არის ეს ბიბლიაში მოთავსებული ან პატრიარქების ისტორია რწმენასთან როგორი დამოკიდებულება აქვს აბრაამს ისააკს იაკობს მერე როცა გადავდივართ 37 თავიდან მისი შვილი იოსები და ასე მთავრდება ეს წიგნი. ძალიან ისეთი სევდის მომგვრევლია ფინალი. იაკობის გარდაცვალება და აქ ჩვენ ვემშვიდობებით 430 წელი. ძალიან დიდი დროა, ხო? 430 წელი. აღარაფერი აღარ ისმის, ღმერთი აღარავის არ ეცხადება. ეგვიპტეში მივატოვებთ ამას და იხსნება კარები გამოსვლა. მოსეს დაბადება და ისტორია. თუ ჩვენ გულისყური წავიკითხოთ, საინტერესოდ გავხდით ჩვენ, რომ რაღაცა მოვიგოთ. ხო, პრაქტიკაში თუ არ ამუშავდა ეს, ხო გითხარით, რაციონალურად ეს არაფრის მომცემი იქნება. თქვათ, აი პრაქტიკაში, რომელიმე თქვენთანგანს ახლა აქვს პრობლემა, ხო? და არ არსებობს ადამიანი პრობლემა არ ქონდეს. აი აქ შეამოწმეთ თქვენი რწმენა და გაიხსენეთ იაკობი. ხო, იძახის სიტყვით ყველა, რომ მე მწამს, აი ღმერთის როგორც ყოვლის შემძლის პიროვნებისა. ყველგან არსებულისა, მოყვარული არსებისა, ბრძენისა და უფლისა თითოეულ ჩვენთანგანისა. ამიტომ აი აქიდან რაც ჩანასახში რო ჩანს შესაქმის წიგში იესო ქრისტეს თანდათანობითი აი ეს წმენა რომელიც თეოფანის სახით არის ძველახთმაში უკვე განსხეულებული არის განხორციელებული ახალახთმაში და სულიწმინდის მეშვეობით ყველა ჩვენთაგანში ვინც ამას იწამებს ამიტომ არასოდეს არ უნდა შეგვეშინდოს არაფრის ემოცია დავიტოვოთ, მაგრამ ის რომ იცი, ვაიმე ეს იქნება, ის იქნება, ომი დაიწყება, ისინი შემოواردებიან, ვაიმე სამსახურს დავკარგავთ, ვაიმე ავათავართ, ვაიმე იცი გონი მოვკვდები, ეს თუ შემოგიტევთ, ჩვენ წმენა რა გვაქვს, იმიტომ რომ სიკვდილი არ არის ღმერთთან დაშორება. მორწმუნესათვის სიკვდილი ღმერთთან დაშორება კი არ არის, ღმერთთან მიახლოება არის. პავლეს აიხსენეთ, რომ ერთი სული აქვს, რომ რაც შეიძლება მალე გადავიდეს. ამიტომ ეს ჩვენ უნდა გვახარებდეს და დარჩენილი სიცოცხლე გავატაროთ ადამიანურ დონეზე, შვიდად, წანადად სიყვარულში და დავტყებეთ ამ თუნდაც აი ცოდვა დაცემული სამყაროთი, რომელიც იმდენად ლამაზია, რომ მაინც ხიბლი აქვს ამას. და რო წარმოიდგენთ იმას, რომ ჩვენი დღეს ეს ყველაფერი შეიცვლება უკეთესობისკენ და ამავე დროს ის ხეული, რომელიც აგრეთ ჩვენ შეჭირვებაში გვამყოფებს მუდმივად, აი ესეც რომ განდიდება. აგრეთ რო გვაწუხებს ჩვენი გარეგნობა, ეს იქნება რაღაცა ჩვენი ენტროპიის გამო. ეს მე მგონი აღარ არის ესეთი წმენის კაც ეს აღარ ატარდება. იმიტომ რომ იცით რომ ამას ეთხოვებით იმისათვის რომ უკეთესი უნდა მოვიდეს და არავინ არ მისტირის ფულიანი კაცი ძველ დასაცმელს. იმიტომ რომ იცით რომ დაიხევა აგრე ფულის მეშვეობით იყიდის მას. ჩვენ უფასოდ უსასყიდლოდ შევიძენთ იმ შეულს რომელიც არასოდეს არ დაბერდება და არ დაჭნება თან ლამას და არც ის შეგვაწუხებს ჩვენ განხთრები ვართ თუ მსუქნები ვართ. და ამიჯერად ეს არ წმენა და თუ ეს ყველა ვლაპარაკობ ახლა მე და ემა შემოწმდება ერთ ჩემ ცხოვრებაში ყოველ შემთხვევაში ეს წმენა შემოწმდება. ეს არ არის ახლა ეს რაციონზე დამყარებული და ან თქვათ რაღაცა სამსახურებრივი მოვალეობა მალაპარაკებს და რომელიღაცა ორგანიზაციის რაღაცა წესების გამომტანივიყო და თქვენ შემომტანი. არა, ეს პირდაპირ ჩემი თავისუფალი ეს არის ეს ურთიერთობა ბიბლიის მეშვეობით ღმერთთან. მე არა ვარ დამოკიდებული და დავალებული არც ერთ ორგანიზაციაზე. და კაცი რომელიც ორგანიზაციას ეკუთვნის ის ძალიან შეჭრებული მდგომარეობაში. ეგ იგი და აგი და სხვისი ისე უნდა შეასრულო.
და შენ აზროვნებითაც ვერი აზროვნებ თავისუფლად, ვერ იტყვი რაღაც იმეებს, აი რაც ინსტრუქციებია დადებული და დაქირავებული ხარ და ხელფას ვინც გიხდის, აი ეს უნდა შეასრულო. და ეს შეჭირებას წარმოშობს თქვენ რო იცოდეთ გამიგეთ, ახლა სიყვავლით რო აკეთებ ამას და ფანტაზიებით, ან თქვათ ილუზიაში ხარ, არიან ადამიანები ილუზიაში არიან. გასაგებია ხო და ახლა როცა უკვე ეს იცი რომ რაღაცა ეს არც გიჯერ არც წამს და სამსახურებრივი მოვალეობის გამო რა ვქნაბა საწავი და სხვა აკეთებ, ეს ნიღაბი გჭირდება რომ ითამაშო შენ, ითამაშო მოძღვრის როლი, ითამაშო მღვდლის როლი. გარკვეული კატეგორია არ თამაშოს, მაგრამ თუ არ თამაშოს იმდენად გამოჭუკებულია რომ რაღა ხა სულელი კაცის მოსვენა და რაღა რომელი ხაც მღვდლისა იმდენ სისულელებს იცახიან ხო და მეორენი უფრო დახვეწილები არიან და გვანანი მიაკობს რომელსაც განსხვავება ისაა რომ სახელი იაკობი ცვიერი კაცი რომელსაც ღმერთი არ ეცხადება და არც იციან ხო. აი ესეთი მღვდლები ბევრია. ამათ მოეკითხებოდ ჩემო კარგებო. იმიტომ რომ ღმერთი იაკობს ეცხადებოდა. მიაქციეთ ყურად ღმერთი ეცხადებოდა რამე შეცდომებს უშვებს. დღეს არავის არ ეცხადება. და რადომღაც ყოველას შეგენება აქვს ის რომ არავინ არ ცდება. ყოველას სწორს აკეთებს, ყოველას სწორად ლაპარაკობს. განსაკუთრებით ის ხალხი, საერთოდ ბიბლიას რო არ ცნობენ, იმიტომ რომ ერთადერთი სწორი წარმოადგენა ღმერთზე ახლა მხოლოდ ბიბლიის მეშვეობით არის. არანაირი სხვა წიგნით. ერთადერთი სწორი წარმოადგენა ცოცხალ ღმერთზე გვაძლევს ჩვენ ბიბლია, რომელიც ყველა ენაზე არის და მათ რიცხვში ქართულ ენაზეც. სხვა წიგნები არ გვაძლევს სწორ წარმოადგენას. სხვა წიგნები გვესაუბრება ღმერთზე ფილოსოფოსები, მამები, ქრისტიანი სექტანტები, ომენტატორები, თეოლოგები, ეგენი ველაპარაკებიან ღმერთზე, მაგრამ სწორ წარმოადგენას ეგენი არ გვაძლევენ. სწორი წარმოადგენა არის ბიბლიაში და მოდით ამ ჩვენი სწორი წარმოადგენა რომ შეგვექნას, ბიბლია კარგად უნდა შევისწავლოთ და მერე ამ სწორი წარმოადგენით თქვენ გამაგრდებით წმენაში და ცხოვრებაში. ეს არის დღევანდელი ჩემი საუბარი ამ თემაზე იაკობი. ჩემთვის ძალიან საინტერესო პიროვნებაა იაკობი და ისურვებთ რომ თქვენთვისაც მეტად საინტერესო პიროვნება ყოფილიყოს ეს გატანჯული კაცი. აი ძალიან დაანრო და გულთან რომ მიიტანთ ისი შეისიბრალულის გრძნობაც მოდის, მაგრამ ცოტა შურიც მაქვს იმისი რომ ღმერთი რა კარგად არის ამასთან, როგორ აკურთხა და მართლაც ნაკურთხი არის ეს, ყველანაირად გაამრავლა, რამდენი შეცდომები დაუშვა ოჯახურ საკითხებში, ქალთა საკითხებში, მე აი მთელი თქვათ იგივე ეს რაც მოუყვავე ლაბანს, ლაბანმა ანალოგიური რო გაუკეთა, მე საწყალი იპარება გამორბი შიშდა კანკალშია, სხვათა შორის უნდა გითხრათ შიშარა კაციც არის ეს იაკობის ვაშკაცობა არ სადარ წერია მანდ. შიშარა გაურბის შიშით ესავს, გაურბის ლაბანს. მერე ისავს რო ხდება შიში და კანკალით არის განალაგებს ისე თავის ძოლებს და შვილებს, ვინც უყარს უკანა პლანზე გადასწევს და ვინც არ უყარს წინა პლანზე. შეგეცოდებათ ესეთი ადამიანი ხ და ამ დროს ღმერთი რა მოსიყვარულია და რასაკეთებს ღმერთი. ასე რომ მადლობა ღმერთს რომ ჩვენ მუდმივად გვარცხვენს. ისევე როგორც იაკობი შეარცხვინა, შეარცხვინა ისააკი, შეარცხვინა აბრაამი. ჩვენც ასე გვარცხვენს თქვენ ყოველდღურ ცხოვრებაში. ვითომ მორწმუნე ვართ, ტრაბახობთ და მომენტებში ისეთ რამეს ჩავიდენთ რომ თურმე ნახეთ, ჩაგვაფიქრებს. ამიტომ თუ გინდათ რომ კარგი დამოკიდებულება იყოს ღმერთთან, მომდევნოთ ამასთან ურთიერთობაში, ჩვენ მინიმუმზე დავიყვანთ იმ შეცდომებს და ახლა ჩვენ გელაპარაკებით უკეთეს მდგომარეობაში ვართ, ვიდრე თქვათ იაკობი იყო. ხო უკეთეს მდგომარეობაში, იმიტომ რომ იესომ მოხსნა ყველაფერი ეს. მოხსნა, აი მთლიანად აღასრულა, გაგვანთავისუფლა ათასნაირი სისულელეებისაგან, დამოკიდებული აღარა ვართ არც შვამავალზე, მღვდელზე, მის მორალზე, მის ეთიკაზე, არა, უშუალოდ სულიწმიდა ჩვენთან მოდის და კავშირს დებს აი პირდაპირ გულში, გონებაში და ცვლის ჩვენ აზროვნებას და ჩვენ გულს ცვლის იგი. ახალ ადამიანს მართლა წარმოშობს ჩვენს გვამში და ამას მძაფრად განიცდით და როგორ ახალი გაღვიძებული აი ადამიანი რო შეიგრძნობს თავის ხელს, ასე შეიგრძნობს ახალი ადამიანი ცოდადაცემულ ხელს და თოკავს მას, იმონებს და გასახანს არაცლებს. გისურვებთ აი ესეთ რწმენას, მეგობრებო, რომ კარგად შეგემეცნოთ თქვენი ცოდვილი ბუნება, რათა კარგად შემოვიდეს მადლი ღმერთისა და თლიანად სწორი აზროვნების უნარი გამომუშავდეს სამყაროზე, ადამიანებთან ურთიერთობაში სწორი ლოგიკური მიმართება და არ ვიყოთ გიჟებს დამსგავსებული დღეს რაც ხდება პლანეტაზე. აი რა გადახედავთ რა სოციალურ პოლიტიკური გარემოში ვცხოვრობთ, აი გაგაფიჟინებთ რა და გამორჩეულებივით და გამონაკლისებივით არიან ის ქრისტიანი ხალხი, ვინც ბიბლიურ ქრისტიანობას აღიარებს, ბიბლიურ ღმერთს სახავს ერთადერთი სწორი ჭეშმარიტ მოძღვრებად და არა სხვა კრებით რელიგიურ ორგანიზაციებს, რომელიც დღეს სოფლიოში აგრეგატ არის გავრცელებული. ახლა ამასთან დაკავშირებით თუ კიდე და დაიმატებთ რამს, ან ისევ გავიმეოროთ სახელები, საინტერესო ამ სახელების ამახსოვრება, გავეცანით 11 ვაჟიშვილს და მე-12 გვაყლია, მე-12 ჯერ დაბადებულა ბენიამინი. იოსებთან რახილს მეორეც გაუჩდება და ამ ბენიამინს იგი გადაყვება, იცით თქვენ, ხომ გასაში გარდაიცვლება იგი. ძალიან ტრაგიკული სურათია, მოსიყვარულე ცოლი იაკობს კიდე ერთი ტრაგედია წამოიწევა, ვინც ძალიან უყვარდა, თითქოს ბედის ირონია ღმერთმა იგი ჩამოაშორა და ლიასთან რჩება იგი. მერე იქიდან შეძენილი შვილი
გამოარჩია იოსები და ამასაც ართმევს ღმერთი და ძმები ისეთ რამეს ჩაიდენენ რომ მოხუც მამას სიცოცხლის უმწარებენ და 17 წელით გაგებაში არ არის ადარი შვილი მან იცის რომ ცხოველმა შეჭამა სისხლს ამოვლებულ თავის შვილის მანტიას მოუტანენ ხალათს და ეტყვიან რომ აი რა ვქნა შვილებია ყველაზე დიდი მწარე რა როცა შვილები მამას ატყვებენ აკი ბუმერანგის კანონი ამუშავდა და თავისი ტყუილი რაც დათესა დაუბრუნდა ზუსტად ასე მოატყუა მან ესავი და მოატყუა მამა ასევე ატყუებენ შვილები ამჯერად უკვე იაკობს შვილები ატყუებენ ამ შვილმაც იაკობი როცა შვილი იყო მამა მოატყუა ციბერიის ჟამს ნახეთ რა კარგი ისტორიაა ეს და ჩვენ ყოველთვის უნდა დავიმახსოვროთ ეს ისტორია და არ გვაწყენს რომ თქვათ გავიჯეროთ და გავიზეპიროთ ისე რა ვიცი დავიწყებას მიეცეს მე არ ვიცი ახლა როგორ უნდა დამავიწყდეს ეს ისტორია თუნდაც გავიდეს 10 20 30 წელი და იცით რა არის ვერ გავიხსენო აი ეს ისტორია არ სიმთლიანი ძალიან ადვილია ხო გითხარით შესაძლოა დასამახსოვრებლობა ძალიან ადვილია განსაკუთრებით მე-12 თავი და 59 თავის ჩათვლით თუმცა ძალიან ადვილია პირველი ორი თავიც უბრალოდ მათ თეოლოგიური გაუგებრობები არის ჩაღრმავებები არის არ ექვემდებარება რაღაც ლოგიკურ ახსნას და ფიზიკურ კანონებს თელი რიგი რაღაცეები და საგონებელში აგდებს მეცნიერულ ტვინს ფილოსოფიურ ტვინს მაგრამ ვინც გულით მიენდობა ამ წიგს გულს გადაუხსნეს გულში ღმერთი მუშაობს. გითხარით, ეს არის გულის ციგნი. ეს არ არის ტვინის ციგნი. პირველად გულზე გულია, სიყვარულია. ხო გითხარით ადრე რა თქვა ბლეზ პასკალმა, ხო? ეს ამას სიყვარული ჭირდება რომ გაიგო. ხო და სხვა მეცნიერულ ციგნებს გამიგეთ, უნდა გაიგო რომ შეიყვარო. ამას ჯერ უნდა შეიყვარო ეს ციგნი რომ გაიგო. და მართლაც ეს ჭეშმარიტი სიტყვა არის. ეხლა ფასაც დაუთმოთ ამ თავთან თუ რაიმე ვინმეს აქვს სათქმელი. თქვენ ასე მეტყვით თქვენი გამოცდილებით თუ გაქვთ რაიმე გამოცდილება. გისმენთ აბა? თავში 20-ე თავში როგორც ვიცით გრძელდება შვილების დაბადების ამბავი. თხრობითი სიუჟეტი არის. რაც ამას წინათგისაუბრად ლია შვილებზე მინდა რომ გახსენების მიზნით მოკლედ გავიმეორო და უცებ გავაგრძელებ ამ თავზე. იგი როდესაც ლიას შეეძინება 4 ვაჟი, სახელებს იგი ამგვარად არქმევს. იგი რეუბენი ნიშნავს დაინახა უფალმა, სიმონი ნიშნავს ისმინა უფალმა, ლევი ნიშნავს მიწეტებულს, შემოხველოს და იუდა კინე ნიშნავს რომ მადლობას და ვადიდე. ესე იგი 4 ძე შეეძინა ლიას. იმათვის ვისაც ჯერ თან ბიბლია წაუკითხია, მოკლედ შევახსენებ რომ ამ 4-ში მეოთხე იუდა იქნება ის, ვისაც ღმერთი ამოიჩენს და მისგან გამოდის მხსნელი მესია. მესამე ვაჟი ლევი იქნება ის, ვინც თავის სახელის გამართლებით მიეწებება უფალს, შემოეხვევა მას და იქნება ღვთისმსახური. რეუბენი ძალიან სამწუხარო ამბის გამო, რომელიც ბიბლიაში მოცემული არის, 35 მუხლის 35 თავის 22 მუხლში, იგი მამის საწოლს შეურაცხყოფს თავის დედინაცვალთან, ის იგი თავისი დეიდის მხევალთან დაწყება და ამით იგი დაკარგავს პიმშოობას. სიმონი და რეუბენი მამის მიერ იქნებიან ნახსაყოდურები იმის გამო, რომ ისინი მერე ძალას იხმანენ დინას ამათთან დაკავშირებით. ესე იგი, უკვე შეგვიძლია დავიმახსოვროთ, რომ იუდას ღმერთი გადასცემს პირველობას. ხო, 20-ე თავში ხედავთ იმას, რომ რადგან რახელ შვილი აღმოჩნდება, იგი თავის მოსამსახურას ბილხას მისცემს ცოლად თავის მეუღლეს იაკობს, რომ იქნება მისი მოსამსახურის ბილხას მიერ გაჩენილი შვილები მას ჩაეთვალოს. პირველი, ვისაც იგი გააჩენს, ბილხა გააჩენს, ეს იქნება დანი. დანის სახელი ნიშნავს განსაჯა მეუფალმა. ეს იგი ღმერთის განსჯა არის. როგორც ამას წინათგისაუბრეს, ლია როს ბავშვებს სახელებს აქმევს, მეოთხე ვაჟზე უკვე ამბობს იმას, რაც გადებითია და რაც ძალიან საყვარელია, რომ ეხლა კი გამადიდებ ღმერთის სახელსო. თავის და კიდევ არის იმ პოზიციაში მდგომარეობაში, რომ უფრო უარყოფით რამეს წამოწევს და აი განსაჯა მე ღმერთმა, როგორც ვთქვათ, მისი და ეტყო და რეუბენის დაბადების შემთხვევაში დაინახა ღმერთმა ჩემი ტანჯვაო. ასეთი ნაცნობი კვეთები დაგძლებს, როდესაც ბილხას მის მოსამსახურეს შეეძინება მეორე ვაჟი ნაფთალი და ნაფთალის სახელი ნიშნავს დამინახა უფალმა, რომ მეს ვეჭიდებოდი, თითქოს ღმერთს ვეჭიდებოდიო. რუსულში ხრობნახე ევაქურ ქონდა ორი ახსნა: მაიამ ბარიბა, ჩემი ბრძოლა და კიდე ნიშნავს პრივაზმაგაიში, ის ვინც ძლევს. ახლა ვის ძლევს, ეს უკვე კარგი დატვირთვა არის და შეგვიძლია ჩვენ უფრო გავარცხოთ თქვა, რომ ნაფთალი როგორც ებრაელთა ტომის ერთ-ერთი შვილის სახელი, პომშტოს სახელი, ის მართლაც არის პრივაზმაგაიში, ის ვინც მე საბოლოოდ ძლევს, ღვთის მტრებს. მაგრამ აი ამ შვილი სახელს უჩაუკურდებით განსაჯა მე ღმერთმა და შემდეგ თითქოს ღმერთს ვერ ჩინებოდიო ჩემი ბრძოლაო, ეს უფრო შეჭიდებაზე მიუთითებს.
ამ სიუჟეტიდან ჩვენ გახსოვს, რომ ამ ორი ვაჟის დაბადების მერე მხევალ ბილჰას რო შეეძინება. ალია ვეღარ მოითმენს და გადაწყვეტს თუ თავის მოსამსახურე ზილფა მისცეს ახლა თავის დასთან ჯიბში ცოლად თავის მეუღლეს. და ზილფას პირველი შეეძინება გადი, ხოლო მეორე კი შეეძინება აშერი. მის მომწონს, რომ ლია სახელად ისევ კარგი გადები თარგმნეს. გადი ნიშნავს ბედნიერად და ასეთ ნიშნავს პრიბალოს შეგვემატა. ესე იგი, ის უფრო მადლიერი აღმერთეს, რომ მან თავისი ოთხი ვაჟის გარდა კიდევ მოხმადმა თავისი მსახურისაგან ვაჟი, რომელიც იგი თვლის, რომ მას მიეთვლება. შემდეგ მეორე ცოლი დაებადება მის მსახურს ზელფას, მას დაარქმნენ სახელად აშერს. აშერი ნიშნავს ნეტარად მიმიჩნევენი ასულმი. რუსულად, ვინცაც რუსული კარგად ეხებს, ნიშნავს კაბლანგუ. და კიდევ მეორე მნიშვნელობა აქვს ბლანჟენსტა, ნეტარება, ნეტარად მიმიჩნევენი ასულმი. სიგი გადი და აშერის ესეთ კარგ სახელებს დაბრუნდას ატარებენ ბედნიერად და ნეტარად. შემდეგ ღმერთი ისმენს ლიას ბოცვას და უკვე თვითონ მას გაიხსნება საშო და ამ ორი მისი მხევლის დაბადების შემდეგ ზილფასკან რომ მიეთვალა ლიას, ლია თვითონ აგრძელებს მშობიარობას, იგი ნაყოფიერი ხდება და შეიძინება მას ისაქარი, რაც ნიშნავს ჯინდო, საზღაური და შემდეგ კი შეიძინება მას ზებულონი. ზებულონი კი ნიშნავს კეთილი ხვედრი. ამიხეთ სუდადებითი მნიშვნელობებია. ამ დროს როდესაც მისი და რახელი კიდევ უფრო ჭიდილში და განსჯაში იყო. ისაქარისა და ზებულონის დაბადების შემდეგ ბიბლიაში მოხსენებულია მოკლედ, რომ თურმე მას რახელს ქალიშვილიც დაებადება დინა. დინას სახელს თუ მოვიძიებთ, მისი სახელი ნიშნავს აპრავდნაია, გამართლებული. ჩვენ ვიცით, რომ დინა ძალიან უბედური რამ შემთხვევა, მე რა შექმნილების ამბავს წავეკითხავ. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ჩვენ ვიცით რახელს არა ლიას ბოდიშ მარტო ხარ ლიას შეეძინება ისაქარსა და ზებულონის შემდეგ დინა, რომელიც ახლნიშნავს აპრავდნაია. დინა იქნება შეურაცხყოფილი შექმნელების მიერ, მაგრამ როგორც მისი სახელი ნიშნავს, რაც უნდა შეურაცხყოფილი იყოს და გაუპატიურებული თვითონ ეს ისრაელის ქვეყანა. ღმერთი მაინც ამ ქვეყანას დაлоცავს ამ ერს და შემდეგ ისინი, როდესაც ქრისტეს მიიღებენ, ისინი გამართლებული იქნებიან. დინას სახელით ძალიან კარგად უთხოს ატარებს. ახლა ისეთი რაღაცა მე თქვენ გაგიზიაროთ, რომელიც არც ერთ ქადაგებასთან არ მომისმენია და არ წამიკითხია. პირველი დეტექტორს ამას მიაქცია ყურადღება, სად არ მოუჩხიკე. ნუ King James Version-ში ჩავიხედე რუსულშიც. წაგიკითხავთ, ამ დროს არის 37 თავში არის 35 მუხლი. სულ ერთი პატარა მუხლია. როდესაც იაკობი გაიგებს თავისი შვილის იოსების გარდაცვალების ამბავს, იგი გლოვას დაიწყებს და ძალიან ცუდად იქნება. ადგნენ იაკობის ძენი და იაკობის ასული, რათა მოგეშიეცათ იაკობისთვის, მაგრამ არინდო მამა მოგეშიცემა და თქვა: „გლოვი არა ჩავალ ჩემს შვილთან შავეთში.“ რატო ჩათვალა ღმერთმა სულიწმინდა საჭირო და დაეწერა იაკობის ძენი და იაკობის ასულიო. სიტყვა ასული ინგლისურში არის daughters, რუსულში არის დოჩერი, ესე იგი, ეჭვი არ უნდა შეგეპაროს, ეს მართლაც იგულისხმება ქალიშვილები, მრავლობითში ეს გადმოცემული. მე დოგმატური ვერ იქნები და ვერ ვიტყვი 100% მართალი ვარ თუ არა, მაგრამ მე ასე მგონია, რომ მას სხვა ცოლებისგან იმ დების მოახლეებისაგან ფიქრობ, რომ ქალიშვილებიც ჰყავდა, მაგრამ ქალიშვილების სახელები არ არის მოხსენებული. მოხსენებულია მარტო დინას სახელი და ისიც ვიცით რატო, იმიტომ რომ დინას ესეთი უბედური რამ შეემთხვევა და მისი ძმები ხასიათის გახსნაში ეს კიდე დაგვეხმარება, თუ როგორი მეამბოხები იქნებიან მამის უჩუმად, რასაც აკეთებენ მე შექმნილთან დაკავშირებით. ალბათ ღმერთმა არ ჩათვალა საჭიროდ, რომ სხვა ქალიშვილებიც დაწუნებით მოეყოლა. იგივე მეფეთა წიგნებში თუ მეფეების საგვარეულოს ჩაუკურდებით დავითის ძენი, იქ სოლომონის ძენი, უფრო გამახვილებული არის, ესეთი ტრადიცია არის ისრაელში, რომ უფრო ძებს მიაქცევენ ყურადღებას, იმიტომ ისინი იყვნენ გვარის გამგრძელებანი და ქალზე მაშინ იქნებოდა აქცენტი დასმული, თუ ძემას არ შეეძინებოდა და უკვე ებრაული წესით უკვე ქალზეც უნდა გადასულიყო მემკვიდრეობა, მაგრამ თუ ძეები იქნებოდნენ, ქალიშვილიც დაიბადა. მაგრამ შეიძლება ეს არ ჩაითვალათ საჭიროდ აღენიშნათ. მაგრამ რადგან ამ მუხში წელია, რომ იაკობის ძენი და იაკობის ასული ანგეშებდნენ იაკობს, მე ვფიქრობ, რომ მას მხევლებისაგან, ან თუნდაც იგივე ლიასგან, დინას გარდა შესაძლოა სხვა ქალიშვილებიც ყოლოდა. ხა ამაზე დიხანს არ გაჩერეთ, მე გავაგრძელებ კიდევ საუბარს იმაზე, შემდეგ რომ შვილები შეეძინებათ. ესე იგი, ისაქარისა და ზებულონის შემდეგ თქვით, რომ დინა დაბადდება, რომლის სახელიც ნიშნავს გამართლებული. ღმერთი გაუხსნის საშოს რახელსაც და რახელ შეეძინება იოსები. რახელი რასაც არის ადამიანი, ამ
ვიცით შემდეგ ახან თავში რო წავიკითხეთ, რომ არის იგი საკმაოდ მატერიალისტი ადამიანი. ის რაღაცა მომხვეჭელობის ის, აი ჩემია, ხმარი ჩემია, ჩემი შვილი უნდა დაიბადოს, ეს мама ჩემს კერპები არა ჩემია. მე ერთხელ ქადაგებოთ ამ აქ წაკითხული, რომ კერპები მაშინდელი სახლის კერპები იყო ნიშანი და სიმბოლო საგვარეულო მემკვიდრეობისა. მაშინ ესე თამასუქები ალბათ იმდენად არიწერებოდა, იმიტომ რომ ქაღალდებს შეზღუდულები იყვნენ იქ პერგამენტებში და უფრო მემკვიდრეობის გადაცემის ნიშანი იყო სახლის კერპებს თუ გადასცემდნენ. რახელი თავის მესე ფიქრობოდი საკმაოდ მატერიალისტი ქალი იყო, თვლიდა რომ მამისი ქონებიდან მას მიშვილებს წილი ეკუთვნოდა და ამიტომ იგი ამ კერპებს იპარავს, მიაქვს ეს ჩემი ნიშანი, ესე იგი თუ დამჭირდება მე ვაღიარებ ჩემს უფლებას იმაზე, რომ ამ კერპებით мама ჩემის მემკვიდრეობა მეც მეკუთვნის. ის წამოიღებს თან და ეს შვილი რო შეეძინება იოსები, ხო ძალიან გახარებული უნდა იყოს და რატო არ მოვიდა თავში, რომ იუდასავით ღმერთის განმადიდებელი ან მაქებარი რამე ეთქვა. იოსები შეეძინება თუ რა მაშინ იმას იტყვის, რომ კიდე მეყოლება მე სხვა ძეს შემეძინება, სხვა ძესაც შემდენს მეუფალიო. თითქოს რწმენაც აჩანს ამაში, რომ ეს კი მყავს, მაგრამ მეორე ძეს შემეძინებაო, უფრო წინი ხედება. და მეორე ძე შემდეგ სხვა თავებიდან მიაქვემდა ეს თქვა, რომ რო შევაჯამო და 12 შვილის სახელები ყველასი რო ვიცოდეთ, რომ მას შეეძინება ბენიამინი და ბენიამინის დაბადებას იგი გადახვდება, იმიტომ რომ მას ძალიან ძინა მშობიარობა ჰქონდა. დღესაკითხულ თავებში ჩვენ ხვდებით, რომ იმის გამო, რომ მან კერპები მოიპარა, იაკობის პირიდან ასეთი რამ გამოვიდა, ვისაც კი ამ კერპებს უპოვით, ის ადამიანი მოკვდება. ღვთის ადამიანის პირიდან გამოსული სიტყვები არაფერი ტყუილად არ იქნება. იაკობმა არ იცოდა მოიპარა ეს კერპები, მაგრამ ის სიტყვები კი მართლა ახდა. ჩვენ ნახავთ, რომ რახელი იქნება ეს პიროვნება, რომელიც დროზე ადრე, ესე იგი მოხუცრობობამდე ადრე გარდაიცვლება, ასეთ მას გადახვდება მეორე შვილის დაბადებას, იგი მოკვდება და უკვე სიკვდილის წუთებში თავის ახალდაბადებულ მეორე შვილს იგი სახელად არქმევს ბენ ყონი. ბენ ყონი ნიშნავს რუსულში, ჩავიხედე, სენ მაი პიჩალი, ჩემი გლოვის შვილი, ჩემი პიჩალ სევდის შვილი, იმიტომ რომ მართლაც სევდელში და ტკივილებში შობს. თუ განვასკვნათ, ხალი ხომ ხშირად ცხოვრების სიმბოლო არის, თუნდაც ისრაელის სიმბოლო შეგვიძლია ავიღოთ რახელი. ის არის ვინც გლოვს და სევდაში არის და ესე სევდაში და ტკივილებში დაბადებს იგი თავის მეორე შვილს, რომელსაც პირველი შვილის დაბადებიდან მოყოლებული სულ ელოდებოდა. ბენ ყონი. ეს მაინც უფრო ადამიანური ბუნებიდან გამომდინარე არ ქონდა სახელს, მაგრამ რამდენად გასახარებელი არის, რომ ქმარი იაკობი ტყვის არა, მე ჩემ შულს მთელი ცხოვრება ბენ ყონის სევდის შულს არ დაუძახებოდა, მან სახელი გადაარქვა და მის ყველაზე უმცროს ვარს მე-12 შულს სახელად არქვა ბენიამინი, რომელიც ნიშნავს სენ მაიე დისნიცი, ჩემი მარჯვენის ხელი. მარჯვენა არის სიმბოლო ძლიერებისა, სიმბოლო მართველობისა, მეფობისა და მამა ამბობს, ის იქნება ძე ჩემი მარჯვენისა. თუ ბიბლიაში ეგრეთ მიდგომა უნდა ქონდეს, რომ ყველაფერში, ყველა ადგილში ჩვენ უნდა გულისხმობდეთ, რომ იქ იესო იგულისხმობა, იქ იესოს პროტოტიპი, ანუ წინასახი არის, ის ვისაც ელოდებიან და ძე ვინც მესიად მათ ეგულებათ, აი ის არის სენ მაიე დისნიც, იმას ელოდებიან და ამ რწმენით აქვს გადაარქმევს მამა იაკობი, ან იგივე ისრაელი მე-12 ვარ სახელად ბენიამინს დაარქმევს. ძე ჩემი მარჯვენისა. იოსების შვილებზე მინდა მოკლედ თქვა, ისე წინ გავიხედე, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია, მე რო იქნება შტოება და ყოფა, ეს შეიძლება დამაბნეველი იყოს იმ ადამიანისთვის, ვინც ბიბლია კარგად არიცის. იოსებს მენაშე და ეფრემი რომ შეეძინება ეგვიპტეში, მერე ბაბუა დალოცავს გარდაცვალების წინ ისრაელი და ისეთ რაღაცას ეტყვის იოსებს. თუ შენ კიდე შეგნება სხვა ძეები, ისინი დაიწერებიან შენ სახელზე, მაგრამ ეს ორი ვაჟი, მენაშე და ეფრემი, როგორც ჩემი ძეები, ისე იქნებიან და მართლაც ეს შვილები, ეფრემისა და მენაშის სახელები ბიძებთან ერთად, როგორც ერთ-ერთი ძმა, ერთ-ერთი თანასწორი, ისე არის მერე ბიბლიაში მოხსენიებული, როგორც ერთ-ერთი ისრაელის თანასწორი შტო, შთამომავალი. მოდავდნენ თიმაში თუ როდეს სადღაც ეწერება ესე, რომ იოსებიც, ეფრემის და მენაშეც, თუ სამივე ეწერება, ამნადავდნენ, იმიტომ რომ ამას სხვა მნიშვნელობა აქვს, იქ 12 უნდა ყოფილიყო, ლევი კიდე ღვთისმსახურების გამგებლად დაინიშნება, ის ღმერთს უნდა მიეწერებოდა და ამიტომ მას წილი არ ეგებოდა და 12 რო შესრულებულიყო ეს 12 შტო, ბენიამინთან ერთად, რომელიც რახელის შვილია, იოსების შვილებიც მიეთვლებიან. როგორც გვახსოვს, წაკითხული გაქვთ, მე ჩვენ მალე წაკითხავ, ბაბუა იაკობი იგივე ისრაელი პიროვნებას უმცროს ვაჟს მიანიჭებს, ეფრემს, და ეფრემს სამწუხაროდ მე ეს თავში აუვარდება და წინასწარმეტყველებთან ეფრემი არის როგორც
ჩრდილოეთ სამეფოს სიმბოლო. და როდესაც ნახსენებია, რომ ეფრემი არის ჯიუტი, მეწინააღმდეგება ღმერთსარუჯერებს, უკვე ერთ პიროვნებას ეფრემზე კი არა ლაპარაკი, ის უკვე ეფრემი როგორც იოსების უმცროსი შვილი ბაბუის მიერ დალოცული არის მთელი ისრაელის სიმბოლო. ეს ბევრის მიერ აღიარებული არის, ესე იგი იოსების შვილებიდან მენაშეს მართალია უფროსია, მაგრამ უფროსობა არ მიენიჭება. ეფრემი უფრო წინ ადგილას დადგება. ღვთის ჩანაფიქრი კი ის იყო, რომ უნდა გამოსულიყო ქრისტე მეოთხე ვაჟისაგან, იუდასაგან, და იუდა მერე ძმებში პირველობას დაიკავებს იმის მერე, რაც რეუბენ მამის აწელში ურაცხობს, და სიმონი და ლევი კი ამ მამის დაუკითხავად დროდმექმედებას ჩაიდენენ და ძალას იხმარენ. კიდე ერთი ორი სიტყვა მინდა გითხრათ და ამითი შემოვთარგლები. რიცხვთა თავებზე რომ გადავართ, მეორე რიცხვთა თავში თითქოს მოსაწყენი ამბებია ჩამოთვლილი, როგორ განლაგდებიან ბანაკებად ეს შტოები. მე როდესაც იგზა მუშაობდი ეს ბატონებისგან მაგნასწავლე ფანქრით ხელში და რომ დააკვირდე და არაფერი შემთხვევით რომ არ არის, ესეთ პატრა სქემა გავაკეთე და ჩამოთვლილი რომ არის იქ შტოები, ბანაკები რო იყოფიან, ბანაკებად რომ იყოფიან, ეს საოცარი რამ ხდება, უდებნოში რომ მიდიან ძალიან მოწესრიგებულად არიან. შუაში არის ლევიტელთა ტემი, შტო, ტომი, მათ აქვთ კიდობანი საწმინდარი, თან მიაქვთ ეს არავი, მათ გარშემო კი განლაგებული არიან ოთხ ჯგუფად ბანაკები. აღმოსავლეთისკენ წირო მიუძღვება, რა თქმა უნდა, იუდას ტომია. ესე იგი, იუდა არის მის აღმოსავლეთისკენ მიდის და ღმერთი წინ მიუძღვება. იუდა არის პირველი. იუდას უკან დასავლეთისკენ არის ეფრემი. სამხრეთისკენ არის რეუბენი და ჩრდილოეთისკენ არის დანი. ჩრდილოეთ ისრაელისთვის ყოველთვის ითვლებოდა როგორც სუსტი ადგილი, იმიტომ ტრები ისრაელს შემოუტევდნენ ხოლმე თავს ესხმოდნენ ყოველთვის ჩრდილოეთიდან. დანი რაღაცა საოცარი პიროვნება არის, მისი სახელიც განსჯას ნიშნავს სამართალს, აი როგორც სუძია, მოსამართლე, განსჯელ, უფრო უარყოფითი დატვირთვით. დანიელი უფრო დადებითი დატვირთვით, მაგრამ მოკლე სიტყვა, დანი არის სუძია, აი უფრო კაცი სამსჯავროს განაჩენის გამომტანი. და დანიც მე რამოდენიმე დღეს მოხსენებული, უფრო გულის სიმბოლოშია, გულში ფეხში რომ გიქმენს და რაღაცა. ბევრი ისინი არის თეორიები, მაგრამ ამაზე ჩვენ არ შემოვიფარგლებ. ხა რატომ მინდა მეხსენებინა რიცხვთა მეორე თავი, ბანაკებად დაყოფა. ესე იგი როგორც გითხარი, აღმოსავლეთით იუდა, თუნდაც მახსოვრებთ კარგია, დასავლეთისკენ ეფრემი, სამხრეთისკენ არის რეუბენი და ჩრდილოეთისკენ არის დანი, როგორც ათქვი. მაგრამ საინტერესო არის, რასაც მე მიგაქცია ყურადღება, თითოეულ ამ ბანაკის უფროსებს თან დაქონებარებაში ყავთ თავიანთი ორ-ორი შტო და სულ გამოდის მაინც 12 სახელი, შუაში კი ლევი არის. და რომ დავაკვირდი სახელები, ვინც აქვს მითვლილი იუდას, არის ერთი და იგივე დედის ძეები. აი ამ თავთან დაკავშირებით, იმიტომ უნდა თქვენთვის გამეზიარებინა, რომ 29 და 30 თავში რო ჩამოთვლილია ვინ როგორ იბადება, მაგით კიდე მივხვდებით, რომ მერე რო ისდებოდნენ ეტყობა, ეგენი უფრო ახლოს იყვნენ, თქვათ ლიას ძეები ერთად იყვნენ. ლიას მოსამსახურების ძეები ლიას შვილებთან უფრო ახლოს იყვნენ და თქვათ იქ შეიძლება ბენიამინი, ეფრემი და ისინი ერთ განაპირობებული იყვნენ. და რომ დავაკვირდი, თქვათ დასავლეთისკენ ეფრემის ბანაკ, ეფრემის შტო რო იყო უფროსად, მას დაქვემდებარებული ყავდა მართლაც რომ მენაშესა და ბენიამინის ტომები. ესე იგი, ეგ ყველანი იყვნენ რახელის საზარდული და რახელისგან გამოსულები, ხოლო იუდასთან დაქვემდებარებული იყო ისაქარი და ზებულონი, ნახევარძმები კი არა, ნამდვილი ძმები, ესე იგი, რომელიც მეხუთე და მეექვსე ვაჟი გააჩინა ლეამ. სამხრეთისკენ უფროსი იყო რეუბენი. ესე იგი, თქვათ აღმოსავლეთში ვერ დადგა რეუბენი, იმიტომ რომ მან როგორც პირველმა ძმამ თავისი პირველობა დაკარგა. და რეუბენის დაქვემდებარებაში არის სიმეონი, მისი მომდენო ძმა მეორე დაიბადა და გადი. და გადი ამ თავს თუ ჩაუკვირდები, დაბადებული არის დედამისის ლეას მოსამსახურისაგან, ზილფასაგან. ხოლო დანის შტოში ყავს ჩვენ აშერი და ნაფთალი. ჩვენ ვიცით, რომ დანი და ნაფთალი ნიყოლები დაიბადნენ, ერთი დედის შვილები, ბილჰას შვილები არიან. ესე იგი, დანის ბანაკში შემთხვევით არ არის, რომ ნაფთალიც არის გაერთიანებული. ერთი პატარა გამონაკლისი არის აშერი, რომელიც არ არის დანის დედის ბილჰას ძე, არამედ მეორე მოსამსახურის შვილი. ეს ერთადერთი გამონაკლისია, მაგრამ ეს გამონაკლისი მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ აშერის სახელს როგორც ჩაუკვირდებით, არის მეტარად მნიშვნელობს. იგი აშერის უკვე დიდი მნიშვნელობა არ იყო მაინც და მაინც თავისი დედის ზილფას ძმებთან იქნებოდა თუ ვინმესთან, ისინი მეტარად იყო მნიშვნელობი. გადი, რეუბენი და მენაშეს ტომის ნახევარი მერე ცალკე გადარენანთა ქვეყანაში მდინარის გადაღმა დასახლდებიან და ისინი პირველები იქნებიან, რომლებიც კერფთაყვანებას მიყვებიან. ესე იგი, გადი მაინც ის არის მერყევი ადამიანი, შეიძლება ჩავთვალოთ. ხოლო აშერი კი, რადგან მეტარია, აიჩევს აშერი ესეთ ფორმას, გააკეთებს არჩევანს და დარჩება თავის ძმებთან იგივე მხარეს, იუდანის მხარეს, რომელსაც ღმერთი მას მისცემს. ღმერთი დაპირდა აბრაამს, რომ ის შტოებს გამრავლებდა.
ღმერთი ადამიანს შეცდომებს უსწორებს. იაკობი შეცდომას უშვებს, რომ ტყუილით მერე იტყუება, მერე თვითონ ასაც ატყუებენ, მაგრამ ღმერთი რო გამოსწორებას აკეთებს ადამიანს შეცდომისას, თავისი უახლეებისაგან მეორე, თქვათ იგივე ლიარო არ უყვანდა, იმ ქალისაგანაც კი უხვად მადლს აძლევს და შვილებს უმრავლებს და ყველა ისინი დალოცულებიანია. ებრაელთა ტომში, ეხლა რო ებრაელები და ისრაელის ქვეყანაა, თანასწორფლობად შედიან გადიც, აშერიც და სხვებიც. ყველანი ისინი ებრაელები არიან. აღარავის აღარ ახსოვს ეხლა თუ ვიღაცა მარჩა უკირკიდა, რომ ო იცი რა, გადი და აშერი მოსამსახური შვილები არიან. დანი და ნაფთალიც ბილხამ გააჩინა, რომელიც რახელს მამამისმა მისცა. არა, ისინი თანასწორფლობა ებრაელებად ითვლებიან და რასასწავლე რამე მოხდა, რომ გასახლების შემდეგ, როდესაც ბაბილონიდან ბრუნდებიან, ეს ყველაფერი აერია, ჩანაწერები დაიკარგა და ეხლანდელ ისრაელში არავინ დანამდვილებით არ იცის, ვინ არის ლევის ტომიდან, ვინ არის იუდას ტომიდან. ეს ალბათ ღმერთმა იმიტომ გაუკეთა მაგათ, რომ მათ არ იტრაპახონ და ისე ჩანაწერებს არ დაეყდნენ და იმაში არ იყვნენ. ლევის ტომები თითქოს კიდე ინარჩუნებდნენ და ინახავდნენ ამ ჩანაწერებს, მაგრამ სხვა ტომელები უფრო მეტად არეულები არიან. თუმცა გამოცხადების წიგში თუ ჩავიხედებით, იქ 12-12000 რომაში ჩამოთვლილი ის ღმერთის პოზიციიდან არის ნათქვამი და ღმერთმა იცის, ხალკი აღებული ახლა ებრაელი ადამიანი ისრაელის ტერიტორიაზე ცხოვრობს და ჯერ კიდევ ქრისტე რო არ მიუღია, ის რომელი ტომიდან იცის არის, ის მხოლოდ ღმერთმა იცის. მაგრამ ისინი თანასწორუფლებად არიან გადელებიც, აშერებიც, დანიელებიც, ნაფთალელებიც. მე ფიქრობ ძალიან დიდი მადლი იყო ბილჰაზე და ზილფასე, რომ ისინი უბრალო მოსამსახურები კი არ ყვნენ, ვინც წარმართმა მამა ლაბანმა თავის ქალიშვილებს მისცა, რომ პირადი მხევალი ყოფილიყვნენ. იმაზე ღმერთი როგორი მოწყალე იყო, რომ ასეთი ღვთისკაცის ისრაელის ცოლები გახდნენ მისი ძეების შვეს და თანასწორუფლებიანად ისინი შევიდნენ ისრაელის ტომებს შორის. აი, ამხელა მადლი არის. ბილჰას ამბავი ჩვენთვის გასაგებია, რომ ძალიან სამწუხაროა რეუბენი და ეს რომ ხდება. ბილჰას სახელი თოთხშეს ნიშნავს ზასწინში, ვინ მორიდებული მშიშარა სტრახსაც ნიშნავს. აი, ზილფა უფრო ჩემთვის ბევრი ამი კი აწერია ბიბლიაში, მაგრამ ზილფა როგორი მოსამსახურე იყო, აი, კაპლას ნიშნავს მისი სახელი, წვეთი. იგი იყო წვეთი, რომელიც აი კიდევ რომ წვეთად დაემატება ამ მადლს და ამ წვეთისგან მერე ორი შტო წარმოიქმნება. გადი და აშერი, ხო აშერი ის არის, ვინც მერე სახელად ატარებს, მეტარად მიიჩნევენ, მე ასულებიო. მოამრავი ინფორმაცია მოგაწოდა, ხო, ღმერთის წყალობით. აქვე გადი რო ახსენეს, გახსოვთ ალბათ, როგორ დაეცა ეს შტოს წარმომადგენელი, აი ღადარინელთა ქვეყანაში ღორების მოშენება დაიწყეს. ახალ აღთქმაში მე ამას ჩვენ ვკითხულობთ. ამიტომ არის კარგი ძველი აღთქმის, აი ეს ესენი დავიმახსოვროთ ეს პასაჟები ადგილებით. აი ეს უნდა, ეს არის მედიტაცია. მედიტაცია ხდება რაღაც მოვლენაზე, საგანზე. გახსოვთ ერთი თეოლოგიის ის გითხარით მე თქვენ, როდესაც აი აკვირდებოდა ამერიკულ ფეხბურთს, ვერაფერი ვერ გაუგეო რა ამერიკულ ფეხბურთს, რატო დაზდევენ, როგორ დაზდევენ, მაგრამ ამ ამბავში ერთმა იმან გაიტაცა რა, ეს წვრთნელი გამოვიდოდა ბურთს, გამოიტანდა ამ ხალხს, დაუძახებდა ამ ახალგაზრდებს და ვნება, აი ეს ფეხბურთია. ესე იგი ამაზე იფიქრეთ, სხვა არაფერზე თამაშის დროს. ამ ერთ სიტყვას ეტყოდა და გაუშვებდა, ამან მე დამაფიქრაო და ესე თეოლოგი, ესე იგი აი ეს აიღო და ბიბლიის იმაზე გადაიტანა. მართლაც თუ მედიტაციას არ ექნა ადგილი, რომ აი ეს ღმერთი, ეს ბიბლია და ამაზე უნდა ფიქრობდეთ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერ ქმედების დროს. თუ არ იქნება წარმატებული არ იქნებოდა. თუ ისინი ფეხბურთზე არ ფიქრობდნენ, ისინი წარმატებული არ იქნებოდნენ გუნდის თავის წევრებს, ეს ერთ სიტყვას ეუბნებოდა ეს მწვრთნელიო. მედიტაციის შედეგი არის სწორედ ის, რაც ახლა თქვა და ალბათ თქვენ თუ მოიპოვებთ ის მოპოვებული თქვენს მიერ ცოდნა, ის უფრო დიდხანს შემოინახავს მეხსიერება და გულში გადადის. ეს შეიძლება მოისმინოთ, ძალიან კარგია, მაგრამ დაგავიწყეთ. თქვენ თავად რო გაყვებით ამას, აი ფანქრით, როგორც აღონიშნე და მე პარალელებს და მე დიდხანს დარჩევით სახელებზე, რაღაცას მოიგებთ ისით და არც თუ უსაფუძვლოდ, აი რაც აქ ითქვა, არაფერი არ იყო ფანტაზია და არაფერი არ იყო თეორია, თეოლოგიური საკუთარი. ეს იყო ინფორმაცია ბიბლიაში განცხადებული და ნამდვილად ეს არის მართლაც აი რაც თქვა ძეებზე, ქალიშვილებზე ბიბლიაში წამოწეულია მართლაც კაცები და ეს არნიშნავს იმას, სულ კაცები და ბიჭები ბადებოდნენ, ხდამს ქალიშვილები წავდა ბევრი და 930 წელი რო იცოცხლებს ადამიანი, ახლა მარტოშვილები ბიჭები ხო არ გაუჩნდება იმას ხომ? უბრალოდ დიდი მნიშვნელობა ამათ არ ენიჭებოდათ გამონაკლისების გარდა, როგორც არის დინა და იქ ქალები ცალკე კიდე ბიბლიაში მოიხსენება. ჩემთვის ხომ თავი იესო ქრისტე არის. მე ბიბლიაში ყოველთვის ამას ვკითხულობ, ამას ვეძებ წინა სახეებს და ახლა იმას შვილები ყავდა, არ ყავდა, ამას დიდ ყურადღებას მე არ ვაქცევ, თუ ჩემრწმენას არაფერი არ შეემატა. მანდ არის ქრისტე საიდან გამოვა. საბოლოო ჯამში ჩვენ ქრისტესთან უნდა ბიბლიის კითხვის დროს ჩვენ ქრისტეს უნდა ჩავეხუტოთ და მივდივარ ახალგაზრდა შევდივართ, შევდივართ და ჯვარზე გაკრული იესოსთან უკვე იქ უკვე სხვანაირი დამო. ეს არის აი ჩვენი მხსნელი.
ჩვენ ხომ ბიბლიაში მხსნელს ველოდებით, მხსნელი ვინ არის და არა იმას შვილი ყავდა თუ შვილიშვილი, ეს არ მაინტერესებს. ეს უბრალოდ აი ემსახურება ერთი თემის გახსნას. ესე იგი აღთქმას, ადამიანის დადებული აღთქმას, რომ საშინელ დღეს ჩავარდა ადამიანობა, მოიხსენება ცოდვა შემოვიდა რა ადამიანობა. ამ მდგომარეობაში აღმოჩნდა და შესაბამისად კაცობრიობა, მე კაცობრიობის ერთ მოდგმას რა ბედი ეწია თქვენ იცით წარღვნის შედეგად როგორი ეკოლოგიური გარემოში აღმოჩნდა მოსახლეობა და მთელი ეს პლანეტა იცით რომ დაირღვა ყველაფერი, წარმოიშვა ზამთარი, გაზაფხული, ზაფხული, სიცხე, მთელი ამბები და გაჭრებაში შევიდა ადამიანი და ღმერთმა არ მიატოვა ეს გაჭრებული ადამიანი და შეგადაში დაბადებდა ისეთ ნიჭიერ ხალხს, ვინც იმ ღმერთის ბოძებულ კანონებს მიწის ქვეშ გვერდზე დადებულს ელექტრონული იქნებოდა რაღაცა აპოვნინებდა და ასე გვიოლებდა ცხოვრებას და დღეს ძალიან გაადვილებულია ცხოვრება მთელი რიგი მოსაზრები ჩვენ არ ვიტანჯებით წყლის მოსატანად 5-10 კილომეტრზე მაღაზიებიც ცალკეა სხვა პრობლემები გვახლავს მაგრამ მოდი ვთქვათ რომ აი ესეთი დატანჯულები არა ვართ აი გადაადგილებას რაც ეხება აი ვირი არ გჭირდება ცხენი არ გჭირდება ხედავთ აი მეცნიერებამ რა გააკეთა და ეს გამოყენებული არის ხო აი ახლა მეცნიერება ამოვიღოთ და საერთოდ ღმერთი არ გამოცხადებოდა არავის, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდებოდა ცხოვრება დედამიწაზე. ძალიან, ხო, უწყლოობა თქვა და წყალი როგორ შემოვიტანოთ სახლში. დისკომფორტია, ხომ წარმოიდგინეთ, ახლა უცებ ტყეში გახვიდეთ საცხოვრებლად, აბა, და არ გქონდეთ არაფერი. ხელახლა უნდა დაიწყოთ ჩიჩქნა მიწისა, იქ ყველაფერი გჭირდება ადამიანს. უსუსურია ადამიანი. ცოდვად დაცემული ადამიანი ძალიან უსუსურია. ცოდვას არადაქონდებარებული უცოდველი ადამიანი, როგორიც იყო ადამიანდება სამოთხეში, იყვნენ ჰარმონირებული ბუნებასთან ჩაწერილი. იმათ პრობლემა არ ექნებოდა და არანაირად არ იყო საჭიროება თქვათ მეცნიერა კვლევაძიებისა თორე ახლა ადამიანზე ძლიერი ენციკლოპედისტი ვინ იქნებოდა ცხოველებთან როგორ იყო და სახელებს არქმევს უშუალო ურთიერთობა ქონდა მას ჩვენ აი არ მიგვატოვა ღმერთმა და რაც უფრო მასში შევდივართ სამყაროს დასასრულის ფაზაში უფრო და უფრო რთულდება ცხოვრება უფრო და უფრო დემოგრაფიული თვალსაზრისით ანთროპოს თვალსაზრისით ადამიანი შტერდება გამოლენჭდება და ისეთ რაღაცებს გებულობთ რომ გვიკვირს ადამიანს ეს შეუძლია რომ უცებთა იარაღია იყოს შევარდეს ბავშვები დახოცოს ან აი ეს პედოფილიის გავრცელება ჰომოსექსუალიზმის ასე უმოწყალოდ ხოცვაჟლეტა ადამიანებისა განსაკუთრებით ცხრაშვილის დედისა მერე ცოლსაც დაჩეხავდა თავსაც მოიკლავ ახეთ რა ფაზაში შედის ცოდვად დაცემული ადამიანის პლანეტა იმედად და შუქათი ესო ქრისტე არის და გესმის შემოძახილი რომ მიუხედავად ამისა რომ პლანეტა ასეთ მდგომარეობაშია რწმენისკაც ქრისტიანკაც არაფრის არ უნდა შინოდეს და არანაირად არ უნდა აწუხებდეს ის რომ დედამიწა ენტროპიას ექვემდებარება მისთვის ახალი არის მიცემული სათასასუფეველი ვიზირება მოცემულია გზამკვლევიც ყავს შუამავალიც არის და ადგილმდებარეობაც განსაზღვრული არის ახალცა და ახალ დედამიწაზე თუმცა მანამდე აი ამ ხილულ სამყაროს გარდაქმნის ერთხელ და კიდევ ერთხელ შეარცხვენს ადამს, ევას და ჩვენ მოდგმას რომ დაგვეცლია მისთვის ასეთ ჯოჯოხეთს არგაივლი და კაცობრიობა. ამდენი ომები, ხოცვაჟლოტა, პირველივე გამოსვლის შედეგად ძმაძმას დაეტაკა და სისხლი დაიღვარა, გაუთავებელი კონფლიქტები. ყველაზე საშინელი მხეცი ადამიანია დღეს, იმიტომ რომ გართობისთვის კლავს ადამიანი მეორე ადამიანს და არა საჭიროების გამო. ცხოველზე სასტიკი ადამიანი, ცხოველი თუ გაძღება, მარტო შიმშილის გულისთვის გამოვა და ნადირობს ისე გასართობად არავის არ კლავს ხომ და მსხვერპლს. ადამიანი კი ართობად მანიაკური ისენი აქვს ასიამონებას ანიჭებს აწამოს მეორე ცემოს ურტყას მოკლას და თეორიაც მოირგეს ასეთი აი ასეთი არის ცოდვად დაცემული ადამიანი ეს ცხოველზე საშინელი ცხოველი გახთა ეს და როგორ ვარცხვენთ ესე იგი ღამერც რომელიც შექმნა ადამიანი არა ისეთად როგორც მოწოდებულია არამედ პირიქით იმ თეორიას ამაგრებს ეს ადამიანი რომელიც საფუძვლად უდებს რას რომ ადამიანი შექმნილია მატერიიდან ევოლუციის შედეგად ცხოველიდან მეორეში მეორედან მესამეში და ასე მაიმუნი უკანასკნელი წერდა გამოვედით გამიგეთ და ამ თეორიით გამართლებულია ადამიანის მაიმუნობა მაგრამ გასაოცარი ის არის რომ მაინც მორალური კოდექსებით გვაიძულებენ ცხოვრებას კი მაგრამ მაიმუნის წირებას მორალი რა სჭირდება მაიმუნის თავმოვალს რა ცხოველი და მორალი ხო არ არსებობს მორალი ეთიკა ეს ადამიანური კატეგორიებია და ცხოველში ეს არ თამაშობს ცხოველს ვერ მოკითხა ვერაფერს ამორალური რატო ხარ და როგორ არის მეტყველი არის ადამიანი მოლაპარაკე მოაზროვნე და შესაბამისად მორალის სინდისი მას გააჩნია და დღეს ესეთ ფაზაში შევიდა ადამიანი სუმთლად გაუბედურებული არის ამწამლების შედეგად პლანეტა მოწამლულია და დააკვირდეთ დღეს პლანეტა ისეთი ინფანტილური გახდა რომ აი აბსოლუტურად არაფერი გონივრული აღარ არის რაღაცა ერთი სახე დაიდო ყველამ ერთი გარეგნობა ერთი არის ყველაფერი აბსოლუტურად ჩაცმიდან დაწყებული და აღარაფერი თითქოს იცი რა გაწყრა ღმერთიო და აღარ არის ჩვენა უნიჭიერესი ხალხისა ნებისმიერ სფეროში რაც ხდებოდა საუკუნეების უკან საუკუნეების უკან იცით
ჩვენა ჩვენაზე იყო თქვა 12-ე, 13-ე, 15-ე საუკუნე. აღარაფერს აღარ მოვა ანტიკურ ეპოქა, როგორი ხალხი იყო ისა. ყველა დარგში არქიტექტორები გნებავთ რა. დღეს კატასტროფული მდგომარეობა ამხრივ. აი კატასტროფა ტექნიკის ზეიმი არის. ადამიანი რაღაცაი დაპატარავდა. და წინა პლანზე წამოწეულია განდიდებული აი ეს ტექნიკა და ტექნიკის მსხვერპლი გახდა ადამიანი. კომპიუტერთან დამონებული ახალგაზრდები, ამ მანქანესთან მუდმივი ისა ავტომატიზირებულია ყველაფერი და შესაბამისად ცნობიერებაც უკვე ისეთი დონეზე არის, რომ რა ვიცი, ამას მოყვება სტრესი და დაბოღმილი ადამიანები როგორც თილობენ საზოგადოების შეცვლას და აი სულელური რაღაცა ყბადაღებული დემოკრატია. აი ასეთი ფაზაა დღეს დედამიწისა და ამას რო გავყვეთ ხალხო ახლა და არ იყოს ის ოპტიმიზმი, რომელიც ყველა კითხვაზე, რომელია ოპტიმიストური ციგნი? მარტო ბიბლია ოპტიმიストური. სხვა ციგნები ოპტიმიストური არც ერთი არ არის. რომელია იდეალური ოპტიმიストური? როგეთო, ეს ბიბლია. აგ იმედია. აგ არის წმენა, იმედი, რეალური ის არის ეს და დიდი ინფორმაციის შემცველი ეს, რა იყო სამყარო როგორ შეიქმნა, რა მდგომარეობაში არის, სამყარო როგორში იყო, როგორში ვარ და როგორში იქნება და რა ელოდება მომავალში კაცობრიობას და ადამიანს. თან დაივანებს ადამიანის არსება, გამოსული ღმერთიდან ადამიდან და ასრულებს ცხოვრებას ისე რომ გაქრება თუ გაგრძელდება ეს მარადისობაში. ბიბლია გვეუბნება ადამიანი მარადისობის კუთვნილებაა. რამე თუ იგი ღმერთის ქმნილებაა და ღმერთია მარადიული, მოსიყვარულე, ბრძენი და მისი ქმნილება რატო უნდა იყოს უტვინო და რეგვენი. ესეთი არ არის შექმნილი. ცოდვად დაცემის შედეგად მოხდა მისი დეგენერაცია. იესო ქრისტემ მოახდინა რეგენერაცია. ეს არის გაზიარება, მასზე ფიქრი და ამ განცდებით ყოფნა არის საჭირო. ამიტომ ჩვენ ველოდებით ეს იბერეში და გარდაცვალების დროს. აი მე თქვენ ვერან ვერგიშვილით გარდა ღმერთისა. ამიტომ ველოდებით ღმერთ 138 ფსალმუნი, ახსოვთ დავითი რას იწახის. ად დავემალები შენი სახეს. სიკვდილიც კი ვერ დაგაშორებს ღმერთს, ვერ დაემალები მოკლედ. ეს უნდა ცოდნო და იაკობს, როცა გარბოდა სახლიდან გაურბის. ვერსად ვერ გაიქცევი მას. აი გაწაიგი 138 ფსალმუნი. და მე კიდე დაუბრუნდებით 22-ე თავი და 21 კიდე ერთხელ გადავხედავთ ამ იაკობის ისტორიას და ეს აწის უ იაკობის ისტორია არის მისი ოჯახის ყოველ შემთხვევაში და მისი გაგრძელება არის და ის დომინანტობს მაინც ის თუ წინა პლანზე არ არის მაინც ფიგურირებს იაკობი როგორც ასეთი და ერთ საკმაოდ დიდი თავები უჭერავს ამას ქიორი თავის გამოკლების გარდა მაგრამ მისი ოჯახის ისტორია აი აქედან იწყება ბოლომდე 50-ე თავის ჩათვლით. და უბრალოდ როგორც ცენტრ ფორვარდი თუ შეიძლება ასე ითქვას, ბიბლიაში პორტულ ტერმინს ვიხმარ, თუ არის აბრაამი, ისააკი, ასევე ცენტრ ფორვარდი, იაკობი, ადგილს უთმობს ცენტრ ფორვარდს მერე იოსებს. თორე ისე ეგენი გადადიან უკანა პლანზე, მაგრამ დომინანტობენ და მონაწილეობას ღებულობენ ამ თელ ბიბლიურ ჭეშმარიტებების შემეცნებაში. და ეს ჩვენ დიდად გვახარებს. აუხრი დაგემშვიდობებით ახლა თავი არ მოგაწყინეთ და თუ რაღაცაში რაღაცა დაგაფიქრათ და აი ეს უკვე ჩვენი დამსახურება კი არ არის იმ ღვთაებრივი ძალისა და ქმედებისა რომელიცაც აი ბიბლია ატარებს